დილა მშვიდობის აყოლას საქმიანი ოთხშაბათს გილოცავთ, წარმატებულ დღეს გისურვებთ. დღეს 14 ნოემბერია, BMG იწყებს Pirveli-ზე მაუწყებლობას. ქუთაისში პარლამენტის პლენარული სხდომა, რომელზეც ფინანსთა მინისტრ ვანო მაჭავარიანს 2019 წლის ბიუჯეტის გადამუშავებული პროექტი უნდა წარადგინა, გუშინ ქორუმის დაგვიანების გამო ჯერ გადაიდო და აი მერე რაც მოხდა, ყველას გაგაუწევთ. კომპანია სტარტაპებს ბიუროკრატიის აღმოფხვრას პირდება. ისე ძოგაზდებსაც თუ დაპირდება და აუსრულებს ნაკლებ ბიუროკრატიას, არც ეგ იქნება ურიდო. ალბათობა იმისა, რომ ფიზიკურ პირებზე სესხების გაცემის შესახებ ეროვნული ბანკის მიერ შემუშავებული ახალი რეგულაციები 15 ნოემბრიდან არ ამოქმედდეს დიდია. ეს საქართველოს ბანკის გენერალურმა დირექტორმა განაცხადა, თუმცა კონკრეტული ვადები კახაკიკნაველიძეს არც დაუზუსტებია და ეროვნული ბანკისგანაც არ არის ჯერ საბოლოო განმარტება. საბანკო სფეროს წარმომადგენლები გუშინ, სხვა შორის კახაკავაძესთან შეხვედრაზე მივიდნენ. დედაქალაქის მერმა ბანკირებს მწვანე პოლიტიკის ფარგლებში დაგეგმილი პროექტების განხორციელებაში თანამშრომლობა შესთავაზა. დედაქალაქის მერია მთელი ქალაქის მასშტაბით უფასო საპარკინგე ადგილების მოწყობასა და ელექტრომობილების მფლობელებისთვის ავტომობილების დამტენებს უფასოდ დამონტაჟებას აანონსებს. თბილისის მასშტაბით ბოლო 10 დღეში 6 ბაგა ბაღის დირექტორი გაათავისუფლეს. თბილისის ბაგა ბაღების მართვის სააგენტოს ინფორმაციით გათავისუფლებულია 50, 179, 155, 111, 111, 131 ბაღის დირექტორები. 2019 წლის აპრილიდან თბილისის მიმართულებით პარიზიდან ფრენებს შეასრულებს საფრანგეთის ფლაგმანი Air France. ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში ცვლილებებით კანონდარღვევი გემები მისი ტონაჟისა და სიდიდის მიხედვით დაჯარიმდებიან. კაი გამარჯობა თქვენი კიდევ ერთხელ 2019 წლის აპრილიდან თბილისის მიმართულებით პარიზიდან ფრენებს შეასრულებს საფრანგეთის ფლაგმანი ავიაკომპანია Air France. ეს დაგეგმილია მოლაპარაკებები ფრანგულ ავიაკომპანიასა და თბილისისა და ბათუმის საერთაშორისო აეროპორტების ოპერატორ კომპანია TAV Georgia შორის უკვე ბოლო ეტაპზეა. ამ კომპანიების წარმომადგენლება ოპერირების დეტალები გასულ კვირას თბილისის საერთაშორისო აეროპორტში სამუშაო შეხვედრაზე განიხილეს. დღეისთვის Air France ფრენებს მსოფლიოს 170-მდე მიმართულებით ახორციელებს. კომპანიის ავიაპარკი 212 სხვადასხვა ტიპის საჰაერო ჰომალდისგან შედგება. Air France პარიზის შარლ დე გოლის აეროპორტში ბაზირებული ავიაკომპანია. შარლ დე გოლის ოპერატორი ფრანგული სახელმწიფო კომპანია ADP გრუპია, რომელიც სხვათა შორის TAV Airports ამ კომპანიის მთავარი აქციონერი გახდა. ტყუილად კი არ ვამბობდი. ჯანდაბას წაუღია ეს არჩევნები და მეორე ტური თქო. კიდევ მაქვს ამბავი. თქვენ წარმოიდგინეთ კარგით. ვიდრე მთელი ეს არჩევნები ერთად აღებულია, 2019 წლის თებერვლიდან ასევე იგეგმება ინდოეთსა და საქართველოს შორის საჰაერო მიმოსვლის დაწყება ინდოეთის ყველაზე მსხვილი ავიაკომპანია ინდიგოს მიერ. დელი თბილისის მიმართულებით პირდაპირ რეისების განხორციელებას ავიაკომპანია ყოველდღიურად Airbus 321 ტიპის ჰომალდებით გეგმავს. ინდიგოს წარმომადგენლებმა გუშინ თბილისის საერთაშორისო აეროპორტში TAV Georgia-სთან მეორე სამუშაო შეხვედრა გამართეს. მხარეებმა ფრენების ოპერირებისთვის საჭირო ტექნიკური დეტალები განიხილეს. საქართველოს ავიაციო ბაზრით ინდოეთის ყველაზე მსხვილი ავიაკომპანია ჯერ კიდევ ზაფხულში დაინტერესებულა და ქართულ მხარესთან შეხვედრები აგვისტოში სწორედ TAV ჰოლდინგის ორგანიზებით გაიმართა. ინფორმაციისთვის ინდიგო 2006 წელს დაფუძნებული კომპანიაა და გადაყვანილი მგზავრების რაოდენობით ბაზრის 40%-ზე მეტი უკავია. კომპანიის ავიაპარკი 200-მდე სხვადასხვა საჰაერო ჰომალდისგან შედგება და დღეისთვის ინდიგო ფრენებს 59 მიმართულებით ახორციელებს. აქედან 48 ადგილობრივი 11 კი საერთაშორისოა. მე არ ვიცი ეს წინასაარჩევნო ამბები და ხელისუფლება ცდილობს ტონუსში ამყოფოს მედიაც და ჩვენი მაყურებელიც, თუმცა ერთის თქმა შემიძლია ცალსახად. BMG მიყვება ამ თემას 2019-შიც, მანამდეც, როგორც ყველა სხვა თემას და მის შესრულების კუთხითაც და მეწმუნეთ, მხოლოდ TAV ურბანთან მოკითხვით ამ თემებისა არ შემოვიფარგლებით, ასე რომ ტონუსთან ერთად მოიმარაგეთ სხვაც კონკრეტული გადაწყვეტილებები, რომელიც ამ გზავნილებს უნდა მოხვეს.
თბილისის მერი კახა კალაძე გუშინ 5 თუ 6 უკაცრავად არ მახსოვს ზუსტად კომერციული ბანკის ხელმძღვანელს შეხვდა სხვადასხვა პროექტებში ჩართულობა შესთავაზა, რომელიც ძირითადად მწვანე პროექტის ფარგლებში ხორციელდება. მოусმინოთ თბილისის მერს. ბანკების მხრიდან არის მაქსიმალური მხარდაჭერა, თანადგომა. ჩვენ მოვისმინეთ მათგან, რომ ისინი მიესალმებიან ჩვენს ამ პოლიტიკას და მთელ რიგ გადაწყვეტილებებს სხვადასხვა მიმართულებებით. ისინი გვიერთებიან, რომ განახორციელონ პროექტები დედაქალაქში, მაგალითად მოვისმინეთ, რომ აპირებენ თავიანთი ავტოპარკის ჩანაცვლებას ელექტრომობილებითა და ჰიბრიდული ტიპის ავტომობილებით და ასევე წაახალისებენ თავიანთ თანამშრომლებს, რომ შეიძინონ ელექტრომობილები. საბანკო სექტორის წარმომადგენლების განცხადებით, მათთვის მწვანე პოლიტიკის პრიორიტეტულობას ის საერთო გადაწყვეტილება ადასტურებს, რომლის თანახმადაც ბანკების ავტოპარკი უახლოეს მომავალში სწორედ ელექტრომობილებითა და ჰიბრიდული მანქანებით სრულად ჩანაცვლდება და ისინი ამ მიმართულებით თანამშრომლებსაც წაახალისებენ. საერთო ჯამში შეხვედრამ საქმიან და მშვიდ ვითარებაში ჩაიარა. მოკლედ, თუ ვინმეს აქვს ერთი მინდა დაზუსტები. თუ ვინმეს აქვს ელემენტარული ცოდნა და უნარები, კიდევ ერთხელ აუხსნი, რომ სწორედ ესეთი შეხვედრებით, კომუნიკაციით, საჯარო დონეზე, საქმიანი წინადადებების ურთიერთგაცვლით ფორმირდება ეგრეთ წოდებული მოლოდინები ამ ქვეყანაში და ზოგადად მთელ მსოფლიოში, რომელიც საბოლოო ჯამში განსაზღვრავს ყველაფერს. გაწყობებს ქვეყანაში იგივე ლარის კურსსაც. ცხადია, ხა ამ ტიპის შეხვედრებს უნდა ახდეს კონკრეტული გადაწყვეტილებები და ის უნდა იმართებოდეს მუდმივად და საჯაროდაც, რაც პროცესს შემდგომ სრულიად შეუქცევაც გახდეს. და არჩევნების დამსახურებული ტრემორიდან გამოიყვან საზოგადოებას მეორე ტურის მიჯნაზე. არადა ჯიუტად არ სახელდება ამ არჩევნების თარიღი. ხო და ვიდრე ბანკირების პოზიციას შემოგთავაზებთ კალაძესთან შეხვედრასთან დაკავშირებით, მინდა გაგიზიაროთ თემა არჩევნებით გულმოსულმა ლევან თაღიაშვილმა მოამზადა. მან დათვალა, რა უჯდება მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებს და ამ დედამიწაზე საქართველოსაც არჩევნების ჩატარება. ყველაზე ძვირი არჩევნების ჩატარება ამერიკის შეერთებულ შტატებს უჯდება. ეს თანხა Open Secret-ის მიხედვით თითქმის 4 მილიარდი დოლარია, 3 მილიარდი 900 მილიონი, რაც ნიშნავს, რომ ერთი ამერიკელი შუალედურ არჩევნებზე დაახლოებით $12 იხდის საკუთარი ჯიბიდან. მისი მეზობლის კანადის ფედერალური არჩევნები, მაგალითად 2015 წელს გაცილებით იაფი $453 მილიონი დაждდა. რაც 2011 წელთან შედარებით თითქმის გაორმაგებული ხარჯია და აღმოჩნდა, რომ კანადის მოქალაქეებს ზუსტად იგივე თანხა $12 უჯდებათ საკუთარი საკანონმდებლო შტოს არჩევა. 2017 წელს ჩატარებული ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები, რომლის შემდეგაც ტერეზა მეის მთავრობა მოვიდა ხელისუფლებაში, 140 მილიონი ფუნტ სტერლინგი დაждდა, გამოდის, რომ ერთი ბრიტანელი საკუთარი ჯიბიდან დაახლოებით 2 ფუნტ სტერლინგზე ოდნავ მეტს იხდის. ამ ოთხ ქვეყანას შორის შედარებით ეკონომიური გერმანია აღმოჩნდა, რომელმაც ყველაზე ცოტა 92 მილიონი ევრო დახარჯა საპარლამენტო ძალაუფლების გადანაწილებისას და ამ არჩევნებისას და შესაბამისად ერთი ყველაზე იაფი სწორედ გერმანელებს დაუჯდათ ეს პროცესი დაახლოებით 1.1 ევრო, ანუ 1 ევრო და 1 ევროცენტი ერთ სულ მოსახლეზე. კიდევ უფრო ნაკლები ღირებულების იყო უნგრეთში გამართული არჩევნები, ის 12 მილიონი ევრო დაჯდა, რაც ერთი უნგრელზე, ერთი უნგრეთის მოქალაქეზე დაახლოებით 1 ევროს და 25 ევროცენტს უდრის. რა ხდება საქართველოში? საქართველოში ცესკოს მონაცემებით საპრეზიდენტო არჩევნების ჩატარებისთვის სახელმწიფოს მიერ გამოიყო 42.667.000 ლარი. საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მონაცემებით კი 2018 წელს ჩვენი მოსახლეობა შეადგენს 3.700.000 ადამიანს. შესაბამისად, ერთ გადასახადის გადამხდელს ეს ყველაფერი დაახლოებით 11.5 ლარი უჯდება. 11 ლარი და 50 თეთრი. ეს არის საფასური, რომელსაც თითოეული ჩვენთაგანი ჩვენი გადასახადებით ვიხდით არჩევნების ჩასატარებლად, რომელიც იმედია დღეს მაინც გამოცხადდება, როდის ჩატარდება. ხო და კალაძესგან გამოსულმა ბანკირებმა რამდენიმე განცხადება გააკეთეს. იმედია გახსოვთ, რომ გადაცემის დასაწყისში სწორედ გუშინ თბილისის მერიაში გამართულ შეხვედრაზე მოგახსენებთ. მოусმინოთ ჩვენს ბანკირებს.
ვფიქრობ, რომ მერიას და ბანკებს ერთობლივი სამუშაო აქვს გასატარებელი, მათ შორის საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებთან, რომლებსაც მსგავსი პროგრამები აქვთ ენერგოეფექტურობის და მე ვფიქრობ, რომ ამ მიმართულებითაც ელექტრომანქანების დაფინანსების მიმართულებითაც შეიძლება მოიძებნოს მიმზიდველი წყაროები. წელს საპილოტოდ 19 ასე ვთქვათ ელექტრომანქანა ჩამოვიყვანეთ, დაახლოებით 59 ჰიბრიდული მანქანა, ანუ ჩვენ მინდა ეს მთლიანად 2 წლის განმავლობაში მთლიანად გადავიდეთ ელექტრომანქანა და ჰიბრიდულ მანქანებზე. ჩვენი გათვლებით მხოლოდ ამ ახალი ინიციატივით TBC ჯგუფმა შეძლო ის, რომ დაახლოებით CO2-ის გამოყოფა ჩვენ ავტოპარკზე TBC ბანკის ავტოპარკზე დაახლოებით 30%-ით შევამცირეთ. სხვა ბანკირები რატო არ ლაპარაკობენ, ეგ არაფრით არ მესმის, მაგრამ ბანკირების თემის გაგრძელებაა მათთვის, ვისთვისაც განგაში ზარის დამცემი იყო და ესეთი ათასობით გახდათ ეგრეთ წოდებული გაშავებულები. ანუ პირები, ვინც არ და ვერ ემსახურებოდნენ ვალდებულებებს აღებულ ბანკებში, მიკროსაფინანსოებში. მოკლედ, სიახლე გახლავთ ის, რომ კრედიტინფო საქართველოს საკრედიტო ქულის სისტემა სრულად შეცვალა და ხა ყურადღებით მომისმინეთ გაშავებულებმა, სპეტაკებმა და ფინანსურად უნეტარესებმა. სულ 5 ძირითადი ცვლილებაა შეიცვალა სარეიტინგო სისტემის ცვლადების ხვედრითი წილი მთლიან კალკულაციაში. საკრედიტო ბიურო მთლიანად მუშაობს ეროვნული ბანკის ახალი წესებით. სესხებას 30 დღემდე და 30 დღიდან გადაცდომას ერთი სტატუსი მიეცემა და ეს არის ვადა გადაცილება. ნეგატიურის ნაცვლად კი ჩდება იყო ვადა გადაცილება. კრედიტინფოს შეფასების უფლება ჩამოერთვა. ის აღარ შეაფასებს. ის ვერ დაასკვნის მსესხებელი ნეგატიურია თუ პოზიტიურია. მისი დაკრედიტება არ დაკრედიტებას რეალური ფაქტების გათვალისწინებით სწორედ კრედიტორი გადაწყვეტს. ახალი წესის მიხედვით კრედიტინფო ინფორმაცია 7-ის ნაცვლად 5 წლის განმავლობაში შეინახავს და ამასთან ყოველგვარი სტატუსის და შეფასების გარეშე. აი ეს არის ამბავი, ეგრეთ წოდებული გაშავებისა, სწორედ იმ სიებში, სადაც ყველაფერი თავს იყრიდა კრედიტინფოში. ამასობაში კი ბანკირები თვლიან, რომ 15 ნოემბერს ასამოქმედებელი რეგულაციები, რომელიც ეროვნულმა ბანკმა დაანონსა, შეიძლება გადაიდოს კიდეც. ჩვენი სურვილია, რომ ხელმოწერიდან, ანუ საბოლოო დოკუმენტიდან ძალაში შესვლამდე იყოს გარკვეული პერიოდი, 2 კვირა იქნება თუ 1 თვე, რომელიც საშუალებას მისცემს ბანკებს დანერგონ თავიანთ სისტემებში ის ახალი რეგულაციები, რომლებიც შემოვაყენეს. პირველი ამიდან უფრო ოპტიმალური იქნება. ალბათობა იმისა, რომ არ ამოქმედეს 15 ნოემბრიდან უფრო დიდია, ვიდრე ამოქმედეს. იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ამ ეტაპზე კიდევ მიმდინარეობს კონსულტაციები. კონსულტაციები მიმდინარეობს ბოლო 3 კვირის განმავლობაში ძირითადი დოკუმენტთან დაკავშირებით მიდის კონსულტაციები, ყოველდღურად ხდება ასე ვთქვათ, ჩვენი როგორც გითხარით, იცით თქვენ გაქვთ ინფორმაცია, რომ ბოლო 1 თვის განმავლობაში არის მუშა ჯგუფი კომერციული ბანკების წარმომადგენლებს და ეროვნული ბანკის წარმომადგენლებთან დაკავშირებით, ყოველდღიურ რეჟიმში მიმდინარეობს მუშაობა და შესაბამისად საბოლოო ვერსია ყოველდღურად ხდება ამ დოკუმენტზე მუშაობა. მუშა ჯგუფი მუშაობს, ბოლო ვერსია არ აქვს. ახლა ერთი ბიზნესის შესახებ მინდა მოგიყვეთ, რომელსაც ნამდვილად არ დასჭიროებია საბანკო სესხი და საკუთარ მარიფატზეა აწყობილი. ასეთი ხალხი მე განსაკუთრებით მიყვარს და ვაფასებ. ჩუმი ბეჯითი, გამრჯეები. BMG ხშირად ვერ წდება ასეთ ამბებს, თუ არ ჩავთვლით ჩვენი პარტნიორი რეგიონალური სხვადასხვა საინფორმაციო სააგენტოების თუ ადგილობრივი მედიის აქტივობებს, რომლებიც მეწმუნედ ბევრ ცენტრალურ და ფედერალურ არხებზე მაგრები და ბეჯითები არიან. მინდა ამ კონკრეტულ შემთხვევაში განსაკუთრებული მადლობა უთხრა უმაგრეს გუნდს თის ამბები ჯიდან. აი ესეთი გასაოცარი ამბისთვის და ისტორიისთვის. დინამო აქვს მგონი როგორც ვიცი ტრაქტორი. ვინა? ეს ჩემმა მეუღლემ თვითონაა წელი 12-13 წელია ალბათ. და სულ გაჩუქი? ხო, მუდმივად გვაქვს. ეს არის რძის სადღეგელი. ამაში ნაღეთს ჩავასხამ და წყალი ატრიალებს იდგება. ძე. ახრეცხავ? კი, ახრეცხავ.
დიდი ხელშეწყობა ეხლა ამის გარეთ ვარ. შოუტროგიწევ სარეცხის ვიდვა. რა ვქნა ძალიან ბევრი აქვს საქონელი რომ ყავს სარეცხის მეტია ყოველთვის და მაინც ეს ჯობია რომ ამაში ჩაყარო მე გაავლებ ხელით წაიღებ რაღაცნაირად. მაღალმთიან რეგიონებში განთავსებული სკოლებისა და ადრეული სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებში დასაქმებული ადმინისტრაციული პერსონალი 35%-იან სახელმწიფო დანამატს მიიღებს. თერჯოლის მუნიციპალიტეტის სოფელ სიქთარვაში რძის გადამამუშავებელი ახალი საწარმო გაიხსნა. ამბროლაურის აეროპორტს კი მგზავრთნაკადი 61%-ით გაეზარდა. რიცხვებში კი ოქტომბრის მონაცემები დაგწყდებათ გული. 159 მგზავრია ჯერჯერობით. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ინფორმაციით ზამთრის კურორტები სრულად გამართულია, სარემონტო სამუშაოები და ტექნიკური დათვალიერება ყველა საბაგირომ გაიარა და კურორტ გოდერძიზეც სეზონი ოფიციალურად 8 დეკემბერს გაიხსნება, უდაურში კი 15 დეკემბერს. დიდველი სათხილამურო ტრასა დამსვენებლებს 8 დეკემბრიდან მიიღებს, თეთნულდი, ხაწვალის და კოხტა-მიტარბის ტრასები 22 დეკემბერს. სამინისტროში ამბობენ, რომ დამსვენებლებს კურორტებზე სრულად გამართული და განახლებული ინფრასტრუქტურა ხდება. რაც შეეხება დანარჩენ კურორტებს, ყველა კურორტი მზად არის ვიზიტორების მისაღებად. საბაგიროებს ჩაუტარდა გეგმური სარემონტო სამუშაოები, სათხილამურო გზები იწმინდება ქვებისგან, საბაგიროს ოპერატორები კი როგორც გიორგი ქობულიას უწყებაში განმარტავენ, სრულად გაიარეს შესაბამისი გადამზადების კურსი. აი, მას არ სჭირდება ნამდვილად არანაირი გადამზადების კურსები, აქეთ კი ნამდვილად გაგვატარებს ყველა შესაბამის ტრეინინგს, რაც ეხება ბიზნეს მედიას და მადლობა რომ არის ჩვენთან ერთად. დილა მშვიდობის, ანა ლაპიაშვილის მივესალმები, რომელიც წარმოგვიდგენს ბიზნესის და ეკონომიკის ამბების პირველ კოლაჟს. კურსებიც არ ვიტყოდი, ვარ საინტერესო გამოწვევა იქნებოდა ნამდვილად, თუმცა ბიზნესი და ეკონომიკის სიახლეების დროის და ჯერჯერობით ვერ ვანაცვლებ. თურქეთის მხარეს საბაჟო მიმდინარე სარემონტო სარეაბილიტაციო სამუშაოების გამო საქართველოს საბაჟო ტერიტორიაზე საქონლის შემოტანა გატანა, ასევე ამავე საბაჟო გამშვები პუნქტის გავლით სახელმწიფო საზღვრის გადამკვეთ ფიზიკურ პირთა მიმართ საბაჟო კონტროლის პროცედურების განხორციელება შეფერხებით ხდება. როგორც ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურში აცხადებენ, ეს გუშინდლიდან ხვალის ჩათვლით 12-15 საათამდე შეჩერებული იქნება შესაბამისად საბაჟო პროცედურები და გასათვალისწინებელი ამბავია ეს სიახლე. სარეაბილიტაციო სამუშაოების დასრულებისთანავე კი საბაჟო გამშვები პუნქტი სარფი ჩვეულ რეჟიმში სრული დატვირთვით იმუშავებს, როგორც შემოსავლების სამსახურში განმარტავენ. ეს კი იმას ნიშნავს, რომ მგზავრების დატვირთების გატარება შეუფერხებლად მოხდება. მე კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს მაყურებელს და შესაბამისად საქმიანი წრეების წარმომადგენლებს, რომ 3 დღის განმავლობაში გუშინდლიდან ხვალინდელი დღის ჩათვლით 12-დან 15 საათამდე მცირე შეფერხებები იქნება და შესაბამისად უნდა გაითვალისწინოთ ეს ყველაფერი. რაც შეეხება დღის სხვა ამბებს, რომელიც ბიზნეს სიახლეების პირველ კოლაჟში მოხდა. 2018 წლის იანვარ-ოქტომბერში საქართველოში საქონლის საგარეო სავაჭრო ბრუნვამ 10 მილიარდ ამერიკულ დოლარს გადააჭარბა, რაც წინა წლის შესაბამისი პერიოდის მაჩვენებელზე 20.5%-ით მეტია. საქსტატის წინასწარი მონაცემებით ექსპორტი იყო 2 მილიარდ 751 მილიონი ამერიკული დოლარი, ეს 24.5%-იანი ზრდაა და იმპორტი 7 მილიარდ 555 მილიონი დოლარი. ზრდის ნაწილში აქ 19.2%-ია. უარყოფითმა სავაჭრო ბალანსმა 2018 წლის იანვარ-ოქტომბერში შესაბამისად თითქმის 5 მილიარდი, უფრო ზუსტად კი 4 მილიარდ 804 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა, საგარეო ვაჭრობის ეს 46.6%-ია. ოქტომბერში საქართველოში საავიაციო ნავთის იმპორტი შემცირდა, იმპორტის მოცულობა კი 8.3 ტონა იყო, ანუ 2.000-ით ნაკლები სექტემბერთან შედარებით. ნავთობპროდუქტის იმპორტიორთა კავშირის ინფორმაციით, 10 თვეში საქართველოს ჯამში 83.6 ტონა საავიაციო ნავთი შეიძინა, რაც 5.5 ტონით მეტია წინა წელთან შედარებით. ქვეყნების მიხედვით 2018 წლის ოქტომბერში საავიაციო ნავთის იმპორტის ყველაზე დიდი მოცულობა თურქმენეთიდან 4.300 ტონა განხორციელდა, რაც მთელი იმპორტის 51%-ზე მეტი იყო, თითქმის 52% და მას უკვე რეიტინგით საბერძნეთი მოყვება 4.000 ტონით, ეს კი 48.2%-ია მთლიანი იმპორტისა.
მაღალმთიან რეგიონებში განთავსებული სკოლებისა და ადრეული სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებში დასაქმებული ადმინისტრაციული პერსონალი 35%-იან სახელფასო დანამატს მიიღებს. უმრავლესობის წევრი 9 დეპუტატის მიერ საკანონმდებლო ორგანოში ინიცირებულია შესაბამისად მაღალმთიანი რეგიონების განვითარების შესახებ კანონში ცვლილებების პროექტი, რომლის თანახმადაც ფართოვდება იმ პირთა წრე, რომლებზეც ეს სოციალური შეღავათი ვრცელდება. თუ პარლამენტი ამ ცვლილებების პროექტს დაამტკიცებს, მაშინ მომავალი წლის ბიუჯეტში 5 მილიონი ლარის დამატება გახდება საჭირო. ეს ფული კი სკოლის დირექციის 1300-მდე ადმინისტრაციულ ტექნიკურ პროფილის 3500-მდე და სკოლამდელი აღზრდის დაწესებულების 800-მდე თანამშრომელზე უნდა განაწილდეს. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს მუნიციპალური განვითარების ფონდი სტეფანწმინდაში სპორტული კომპლექსის მშენებლობას ამ წლის ნოემბერში დაასრულებს. რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროს ინფორმაციით, ეს პროექტი ევროპის საინვესტიციო ბანკის დაფინანსებით ხორციელდება და ღირებულება ჯამში 1,5 მილიონი ლარია. თერჯონის მუნიციპალიტეტის სოფელ სიქთარვაში კი რძის გადამამუშავებელი ახალი საწარმო გაიხსნა. პროექტების მართვის სააგენტოს ინფორმაციით, შპს ზეკარი სახელმწიფოს ფინანსური მხარდაჭერით ერთიანი აგროპროექტის ფარგლებში შეიქმნა და ჯამურად 996,000 ლარამდე ინვესტიცია ჩაიდო, საიდანაც 428,000 ლარი გრანტია, ხოლო 461,000 ლარი კი შეღავათიანი აგროკრედიტი. საწარმოში წელიწადში 41 ტონა სულგუნი და 29 ტონა იმერული ყველის წარმოება ხდება, პროდუქციის რეალიზაცია კი ადგილობრივ ბაზარზეა განსაზღვრული. გადამამუშავებელ საწარმოში ჯამში ამ დროისთვის 15 ადამიანია დასაქმებული. კომპანიაში დაგეგმილია 2019 წელს სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტოს მხარდაჭერით სურსეთის უვნებლობის საერთაშორისო სტანდარტის ჰასპის სტანდარტის დანერგვა. ამბროლაურსკი და მის აეროპორტს მგზავრთნაკადი ეზრდება. საქართველოს აეროპორტების გაერთიანების ინფორმაციით, ოქტომბერში ამბროლაურის აეროპორტი 159 მგზავრს მოემსახურა. ეს ბევრი არ არის, მაგრამ პროცენტულად წინა წლის იმავე პერიოდს თუ შევადარებთ, გამოდის, რომ 71%-იანი ზრდა აქვს კონკრეტულად ამ აეროპორტს. აღსანიშნავია, რომ მგზავრების უმეტესობა უცხოელი ვიზიტორები იყვნენ, რაც იმას ნიშნავს, რომ საქართველოს კერძოდ კი რაჭა უცხოელი ვიზიტორებისათვის და ტურისტებისათვის სულ უფრო მიმზიდველი ხდება, ამბობენ აეროპორტების მმართველ კომპანიაში. ჯამში ოქტომბერში ადგილობრივი აეროპორტები 991 მგზავრს მოემსახურა. აქაც პროცენტული მაჩვენებლის ზრდის ნაწილი შთამბეჭდავია და ის 91%-ით მეტია წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით, მაგრამ წინა წლის მგზავრთა რაოდენობას თუ გავიხსენებთ, გამოდის, რომ 2017 წელს ამავე შუალედში სულ 518 მგზავრი გადაუყვანიათ. ვიდრე Air France ველით, უკრაინული ავიაკომპანია Skype საქართველოს მიმართულებით იწყებს ფრენებს. უკრაინული დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანია კიევი-თბილისის საჰაერო ხაზზე რეგულარულ რეისებს 23 დეკემბრიდან დაიწყებს. ფრენები ზამთრის სანავიგაციო სეზონის ბოლომდე, ანუ 2019 წლის 30 მარტამდე ხუთშაბათობით და კვირაობით Boeing-ის ტიპის B737-800-ის საჰაერო ხომალდებით შესრულდება. აზბეკში კი ტურისტების აქტიური გართობისათვის არც თუ ისე ბევრი ადგილია, მიუხედავად იმისა, რომ ფრენებზე აქტიურად ვსაუბრობთ. მოთხოვნა საკმაოდ დიდია. ამას სწორედ ფრენების სტატისტიკაც ადასტურებს. ამ სერვისის შეთავაზება ვიზიტორებისათვის გერგეთში Airsoft ყაზბეგის შექმნით გახდა შესაძლებელი. უფრო დეტალურად სალომე ჭიპაშვილი მოგუყვება პროექტის შესახებ, რომელმაც ყაზბეგის ულამაზეს ბუნებაში ექსტრემალური თამაშის მოყვარულების საკმაოდ საინტერესო შეკრების ადგილი აქ გახადა. წარსულში სულ ცოტა ხნით დაბრუნება და ბავშვობაში ნათამაშებ ომობანაზე ალბათ ყველას გვიოცნებია. ხოდა სწორედ ამ ოცნებას ბექას უჯაშუმა ფრთები შეასრა. მეტი ექსტრემისტის ზღვის დონიდან 1700 მეტრზე აგვიყვანა და გათანამედროვებულ ბავშვობაშიც დაგვაბრუნა. ექსტრემალური გართობის მოყვარულები მიზანშია ამოღებული გერგეთში ჩამოსულ აქტიური გართობის მოყვარულებს ევროკავშირის დაფინანსებით კიდევ ერთი სიურპრიზი Airsoft ყაზბეგი დახვდებათ.
Airsoft-ი, ანუ ომობანა თანამედროვე ელემენტებით სამხედრო სტრატეგიული თამაშია, სადაც რეალური საბრძოლო მოქმედებების ინსცენირება ხდება. მოთამაშეების იარაღი აქ უკვე რეალურთან მიახლოებულია და ადამიანებისთვის უვნებელ რეზინის ტყუებს ისვრის. Airsoft-ის თამაში 20 მონაწილეზეა გათვლილი, რომელიც კასბეგის ულამაზეს ლანდშაფტთან ერთობლიობით დაუვიწყარ ემოციას იძლევა. ერთი წელიწად შევიტანე განაცხადი კასბეგის განვითარების ჯგუფში, მინდა და გამეკეთებინა Airsoft-ი, სპორტული სამხედრო თამაში. შესაბამისად, რამდენიმე ეტაპი იყო გასავლელი დაფინანსების მისაღებად. 3 ეტაპი იყო, ესე ვთქვათ, გასავლელი და მესამე ეტაპის დასრულების შემდეგ დამეხმარა კასბეგის განვითარების ჯგუფი. დამაფინანსეს 22,500 ლარით. თანამონაწილეობა ჩემი იყო 12,000 ლარი. და გავაკეთე Airsoft-ი, რომელიც კასბეგში არ არსებობს ესეთი რაღაც გასართობის ექსტრემალური თამაში და მე მგონი კმაყოფილები არიან ყველანი, როგორც ადგილობრივები, ისე ჩამოსული ტურისტი. მიღებული დაფინანსებით Airsoft კასბეგის დამფუძნებელმა გერგეთის მთებში ჯერ ომობანას სათამაშო მოედანი მოაწყო, შემდეგ კი თამაშისთვის საჭირო აღჭურვილობა ამერიკიდან ჩამოიტანა. ბექას უჯაშვილმა თავდაპირველად უცხოელი ტურისტების მოზიდვა სასტუმროებში დარიგებული საინფორმაციო ფლაერების საშუალებით შეძლო. დღეს კი სოციალურ ქსელში საკუთარ გვერდს ფლობს და სამიზნე აუდიტორიასთან წდომის პრობლემაც არ აქვს. Airsoft-ი ბექას უჯაშვილის პროექტით შესჩეული არის პრინციპში აი ამ ადგილობრივ სტრატეგიაზე და პრიორიტეტებზე დაყრდნობით, რადგანაც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრიორიტეტი ჩვენი სტრატეგიის არის შეიქმნას ახალი სერვისები, თქვა თუ ტურიზმის მიმართულებით ვფიქრობთ, ახალი ტურისტული სერვისები, რომლებიც აი ამ ჩამოსულ ტურისტებს უფრო დიდი ხნით დატოვებს ყაზბეგში. და თავისთავად უფრო მეტი თანხა დატოვონ და დახარჯონ თქვა ყაზბეგში თვითონ. ბავშვობიდან უკან რეალობაში დაბრუნება ძალიან რთული აღმოჩნდა. თუმცა Airsoft კასბეგით მიღებული ემოციები და შთაბეჭდილებები კიდევ დიდხანს გაყვება. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ფაქტია, სალონას არ უჭირს არაერთი მიმართულებით გარკვეული სიახლეების მორგება და ათვისება სწრაფად, ასე რომ დავალოდოთ კიდევ ბევრ საინტერესოს გვერდება. რაც შეეხება ამინდს, გარემოს ეროვნული სააგენტო დღეს აღნიშნავს, რომ საკმაოდ თბილი ამინდი იქნება 14 ნოემბერს. ამინდი საქართველოში უმეტესად განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი ცივი და სამხრეთიდან შემავალი თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება. უმეტეს რაიონებში კი იწვიმებს მაღალმთაში თოვლსაც ველოდებით, იქროლებს აღმოსავლეთის ძლიერი ქარი. სოხუმში წვიმის პარალელად 15 გრადუსია მოსალოდნელი. ბათუმშიც ანალოგიურად, ხობულეთშიც 15 გრადუსი და წვიმა იქნება. ქუთაისში 2 გრადუსით მეტი, 17 გრადუსი დაფიქსირდება და აქაც იწვიმებს. ზუგდიდშიც ნალექი არის ნავარაუდევი წვიმის სახით და 16 გრადუსი. ოზურგეთშიც და ონშიც წვიმა მოსალოდნელი 17 და 10 გრადუსი დაფიქსირდება შესაბამისად დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა. გორში 8 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა და იწვიმებს, ცხინვალში 7 გრადუსი იქნება და მარნეულში 5 გრადუსი, სადაც ასევე იწვიმებს. იწვიმებს რუსთავშიც და აქ 6 გრადუსია ნავარაუდევი. ახალციხეში 7, ისევ როგორც ბორჯომში და ორივე შემთხვევაში წვიმას ელოდებიან. ბაკურიანში თოვლჭყაპია მოსალოდნელი და 5 გრადუსი, ახალქალაქში მოთოს და 3 გრადუსი იქნება. სტეპანწმიდაშიც თოვლჭყაპს ელოდებიან და მხოლოდ 4 გრადუსი დაფიქსირდება, თელავში კი 7 გრადუსი იქნება და აქ იწვიმებს. თბილისს რაც შეეხება, თოვლს ვერ გპირდებით, ვერც თოვლჭყაპს, მაგრამ წვიმა და ნისლი მთელი დღის განმავლობაში გაგვანებრივებს. ღრუბლიანი ამინდი იქნება და მაქსიმუმ ჰაერი 7 გრადუსამდე გათბება. მადლობა ანას. კიდევ კარგი, ანა ერთ დეტალი მინდა გაგიზიარო, რომ სალომე ჭიპაშვილი Airsoft-ის ბრენდ ამბესადორი არ გახდა. წარმომიდგენია ახლა ზოვრეთის პირველში რა იქნებოდა. არაჩვეულებრივი იქნებოდა. აფარებული. დღეიდან მას აღარ ქვია სალომე ჭიპაშვილი. დღეიდან ის არის რემბო. ამთავრებული ამბავია. წარმატებები Airsoft-ის არაჩვეულებრივ გუნდს, წარმატებები მთლიანად ყაზბეგს, წარმატებები ჩვენ საქმიან მაყურებელს. მოდი ვნახოთ დღევანდელი საქმიანი დილის ვიდეო ანონსი. ვიცი რომ ბევრმა ნახეთ ქსელში ეს ყველაფერი. საკმაოდ საინტერესო ეთერი გველის შემდეგი 2 საათნახევრის განმავლობაში.
მე უკვე რეკლამა არის, რომელიც ძალიან საინტერესოა. დათქვით ამ კომერციული რეკლამით, სანამ ფასიანი და პოლიტიკური რეკლამები წამოწევა. 14 ნოემბერს დილას საქმიანად იწყებენ. ლიკა ლომთათიძე, გაგა გოგუა, ალექსი პეტრიაშვილი, ნუგზარ კაჩუხაშვილი, ანდრო რურუა, ეფრემ ურუმაშვილი. დილა საქმიანია TV Pirveli-ზე. საფინანსო კომპანია საქართველოს დაზარალებულებმა რამდენიმე დღის წინ მორიგი საპროტესტო აქცია გამართეს და კიდევ ერთხელ გამოთქვეს მზადყოფნა მთავარ პროკურორს შეხვედროდნენ, რომელთან ჩანიშნული აუდიენციაც ბოლოს ვერ შედგა. აქციის მონაწილეები ამბობენ, რომ მზად არიან მთავარ პროკურორს შეხვდნენ და მისგან მოისმინონ პასუხი, თუნდაც იმასთან დაკავშირებით, რატომ არ უშვებენ საპატიმროდან მერაბ ფერაძეს, რომელიც აცხადებს, რომ გათავისუფლების შემთხვევაში მაშინვე შეძლებს $1 მილიონი გადახდას, ხოლო ერთი დღის ვადაში კი $10 მილიონი დანარჩენ თანხას, რაც შეეხება ის ეტაპობრივად გაისწორებს. ყოველ შემთხვევაში ის ასე ამბობს. რისი და ვისის ჯერად ფერაძისგან ერთხელ უკვე მოტყუებული საფინანსო კომპანიის წარმომადგენლებს და რა უშლის ხელს ფერაძეს გათავისუფლებას. რა პასუხები აქვთ მათ ოფიციალურად სტუდიაში გავაგრძელებს თაობარს ლიკა ლომთათიძე, საფინანსო კომპანია საქართველოს დაზარალებული და ეთერ კოხტაშვილი საფინანსო კომპანიას კიდევ ერთი დაზარალებული არიან ჩვენთან. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. თავი კითხვა დაისვა. ანუ ორთავესთან რაც გვაქვს, ქალბატონ ლიკა, ქალბატონ ეთერი, კითხვა არის შემდეგი. რა გაძლევთ იმის დასტურს, სიმყარეს, რომ გათავისუფლებული მესვეული კომპანია საქართველოსი, საფინანსო კომპანია საქართველოსი, ბატონი ფერაძე უზრუნველყოფს ამ დავალიანების დარჩენას და აქვე ვიტყვი რატოს ამ კითხვას. ეს არის პრინციპში ერთადერთი ალტერნატივა, რაც ზედაპირზე ჩანს გამოუვალი მდგომარეობიდან, თუ უბრალოდ ნდობა გაქვთ ამ ადამიანის. თქვენგან დავიწყებთ თავდაპირველად და მე უკვე თავდაპირველად ბრძანეთ. მოგესალმებით, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, ჩვენი თემით ასე დაინტერესებული ხართ და პერმანენტულად აშუქებთ ჩვენ პრობლემებს და გულთან ახლოთ მიიტანეთ თქვენმა გადაცემამ და მთლიანად თქვენმა ტელევიზიამ. ბატონო გიორგი, დავიწყებ იმით, რომ მართლა გამოვა მდგომარეობაში ვართ, კრიტიკულ ზღვარზეა მიანაბრევის როგორც მატერიალური, ასევე ფსიქოლოგიური მდგომარეობაც. ჩვენ ნდობა ფერაძის მიმართ ასე ცალსახად არ გვაქვს. უბრალოდ სიტუაცია არის ისეთი, რომ ჩვენ უნდა მოვილაპარაკოთ ფერაძის მხარემაც, ჩვენც და სახელმწიფო უნდა იყოს მედიატორი, გარანტიებით, უნდა უზრუნველყოს ფერაძის დაცვას, ჩვენი დაცვაც და მოხდეს უნდა პრობლემის გადაწყვეტა ურთიერთშესანიშნავებით სახელმწიფოსა ჩვენს შორის და ფერაძეს შორის. იმიტომ რომ რა თქმა უნდა ფერაძის ნდობა ასე ცალსახად არ შეიძლება, იმიტომ რომ ადამიანს იმის შესაძლებლობა რომ ქონოდა რაც მას გაფლანგვა ედება ბრალად, ამის გადახდის საშუალება რომ ქონოდა, დასაწყისში ბატონი კვირიკაშვილი თხოვდა კიდეც რომ კომპანია არ გაეჩერებინა და რაღაცა გარკვეული პერიოდის მერე დაეწყო თანხების გადახდა, მაგრამ ბატონმა ფერაძემ არჩია ციხეში წასვლა, იმიტომ რომ ამბობდა არა მაქვს სახებიო. ყველაფრის შემდეგ სწორედ ამიტომ არსებობს ეს კითხვა, რომ მისი გარეთ გამოსვლა, ანუ რეალურად ბრალის მოხსნა, ან შევიცი, თუნდაც ამ ბრალის ადეკვატური სასჯელისაგან გათავისუფლება, თქვენ სარგებლის მიღების რა შესაძლებლობას გაწევთ? თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ? პირობა დადებული საპროცესო გარიგება იქნება. როგორც კი ფერაძე პირობას დაარღვევს, იმ წუთში შებრუნდება ციხეში. გარდა ამისა, მეუღლეზე იცით, 3 მცირეწლოვანი ბავშვი ყავს და ყველანაირ გამოსავალს თვითონ ასე გვეუბნება ყოველ შემთხვევაში ციხიდან, ეძებს მატერიალურ საშუალებებს, რომ მოიძიოს ის, რომ დასაწყისში $6 მილიონი ციხიდანვე დადოს და შემდეგ უკვე გამოსვლის შემდეგ დადოს $7 მილიონი და ასე შემდეგ გაამუშაოს თავის აქტივები. რომ მან დაიწყოს ეს პროცესი და $6 მილიონი დადოს, როგორც თქვენ
ამბობთ, ვიდრე ის ციხეში არის. ახლა მოგახსენებთ, პროკურატურას თან ვერ მოხდა ამ შეთანხმების, ესე იგი, გაფორმება. ანუ პროკურატურა უნდა დაიჯეროს, რომ ეს ადამიანი მართლა გადამხდელია, რომ შემდეგ კიდე პრობლემები არ შეგვეს, გარდა ამისა, ფერაძეს უნდა რომ დაიჯეროს პროკურატურის, რომ გადახდის შემთხვევაში მას ისევ უკან ციხეში არ შეაბრუნებენ და ამიტომ გვინდა ჩვენ სახელმწიფო, პარლამენტი, ამიტომ გვაქვს ეს გამოსვლები, რომ სახელმწიფო მედიატორის როლი ითამაშოს ერთგვარი, რომ ჩვენ ორივე მხრიდან გარანტირებულად ჩვენი პრობლემები მოვაგვაროთ. ქალბატონ ლიკასგან ჩამოთვლილი პრინციპში ბევრი ვარიანტი არც იყო, მაგრამ ისევ ჩემ პირველ კითხვას უბრუნდები. მეანაბრეებს აქვს თუ არა რაიმე სხვა ალტერნატივა ხელშესახები გარდა იმისა, რაზეც ვსაუბრობ, რომ მერაბ ფერაძესთან გაფორმდეს საპროცესო შეთანხმება დათქმებით და სახელმწიფო მიტვირთოს მედიატორის როლი. მოგესალმებით, მე ჩემი მხრიდან მადლობას გიხდით. ასეთი დაინტერესებისთვის და დახმარებისთვის ჩვენ საქმეში. ლიკამ თითქმის ამოწურა ის რა ეტაპზეც ახლა ვდგევართ. ამ ეტაპზე მართლაც სხვა ალტერნატივა თითქმის არ აქვს. უფრო სწრაფი, უფრო დამაჯერებელი ვიდრე ფერაძისგან აი ამ ჩვენი თანხების გადახდა. როგორ უნდა გადაიხადოს, რომ ჩვენ არ მოვტყუვდეთ. ამაში მართლაც პასუხისმგებელი უნდა იყოს სახელმწიფო და პროკურატურა და სამართალდამცავი ორგანოები საერთოდ რა. ამის გარეშე ჩვენი ნდობა, არ ნდობა არაფერს არ აწყვეტავს. თვითონ სახელმწიფომ და სამართალდამცავმა ორგანოებმა უნდა აიღონ პასუხისმგებლობა. აქამდეც შეეძლოთ ეს გაეკეთებინათ. 2 წელი რომ ქუჩაში ვდგევართ და თქვენთან ვიყავით დაახლოებით 5 თვის წინ ბატონო გიორგი და გითხარით რომ 15 გარდაცვლილი ყავდა. დღეისთვის ყავს 27 გარდაცვლილი. გუშინ კიდევ ერთი გარდაიცვალა ინსულტით, რომელსაც ოჯახი უმალავდა აი ამ პრობლემას, გაიგო კაცმა, ახალგაზრდა კაცმა და ინსულტით გარდაიცვალა. აი ეს ყველაფერი თავის დროზე რომ აიღო სახელმწიფოს პროკურატურას, ჯერ კიდევ აი თითქმის 1 წლის წინ, როცა პირველი ინსტანციები გაიარა ფერაძე, იქიდან მოყოლებული ამას აყენებდა, რომ გამოსვლის თავისუფლების შემთხვევაში, ერთი წუთით რა დავამთავრებ, გამოსვლის შემთხვევაში გადაიხდიდა ამ ფულს, თანხას მაშინ არ ასახელებდა. არა აუცილებლად უნდა ჩაკითხოთ, თქვენ ამბობთ, რომ სახელმწიფომ უნდა აიღოს პასუხისმგებლობა. თუ კი პროკურატურა ამბობს, რომ სანდოობაზე იყო საუბარი, პროკურატურას ადამიანურად სანდოობის ნაწილში ხო არ აქვს საქმე. პროკურატურა სახელმწიფო სტრუქტურაა, რომელსაც სჭირდება კონკრეტული გარანტიები და დოკუმენტები. ისევ პასუხისმგებლობას შემდეგ თავრობას ხომ არ დააკისრებდა შესაბამისად, მას რადგან არ აქვს არანაირი გარანტია, მას არ შეუძლია ამ გადაწყვეტილების მიღება და მეორე, იმისათვის რომ ასეთი გარიგება შედგეს, აუცილებელი არის რომ ყველა მიანაბრის თანხმობა იყოს. რამდენად არის 100%-იანი თანხმობა ყველა მიანაბრისა, რომელიც დაზარალებული არის ამ საფინანსო კომპანიის მხრიდან, რომ ესეთი გარიგება არსებობდეს. აი ამ ბოლოთი დავიწყებ. ჩვენ ოფიციალურად ვართ 2353. რაც არ არის, ამას ამბობს პროკურატურაც ახლა, ამას ამბობს ფერაძე, ამას ვამბობ ჩვენ. 2 წელია ქუჩაში ვდგევართ, არანაირი 2350, მაქსიმუმ 1200 ადამიანი. დანარჩენი სად არის, ვინ არის, ადიმალებიან, რატო არაჩნდებიან, მიწერილები არიან, როგორ არიან, ამას არც პროკურატურა ადგენს დღემდე და ჩვენ კი ვიცით ფაქტიურად. ქუჩაში დგომით ხომ არ გამოიხატება ქუჩაში დგომით, ჩვენი ალტერნატიული სამართლებრივ სტატუსი. არა, ჩვენ ალტერნატიულად ვიბრძვით აი ამ სიების დასაზუსტებლად, ყველანაირად, ტელეფონებით, ყველა გზით ვიბრძვით და ვერ ავწდით 1300-1400. ამას ამბობს ფერაძეც და სხვა კულუარებში ამას ამბობს პროკურატურაც და ფინანსური პოლიციაც, მაგრამ მაინც ისევ ამაზე მიდის. ამის რიცხვის შესაბამისად თანხაც, რა თქმა უნდა, არარეალურია და გაზრდილია. 30 მილიონზე როა ლაპარაკი, ფაქტიური რაოდენობა რომ დადგინდება ჩვენი 30 მილიონი კი არა ჩამოიკლებს თანხაც თავისთავად არიან ეს ადამიანები, რომელიც ჯამში 1000 ადამიანის სხვაობას აძლევს. თქვენ სამართლებრივად რომ შევხვდეთ ამ საკითხს, მესმის ემოციები, ამ სტუდიაშიც ბევრჯერ მოგვისმენია და აქციებზეც ჩანს რა, ძიმე
ლეგიტიმია მდგომარეობა, მაგრამ მინდა რომ ემოციებისგან დაცრილად სამართლებრივად შევხედოთ. საიდან იღებთ თქვენ დასტურს, თუ კი ოფიციალურად არსებობს სახელები, გვარები, დოკუმენტები, რომ იგივე თუნდაც ამ სქემის სრულად შესრულების შემთხვევაში ფერაძე რომ მიწერილიც რომ მქონდეს ეს სახელები და გვარები არ გადაწყვეტს რომ გაუსტუმროს ვალები, ასე ვთქვათ, არარსებულ ადამიანს. 2 წელია ამას ვეხვეწებით პროკურატურას, ჯერ ფინანსური პოლიცია იყო. დაადგინეთ ზუსტი სიები. ჩვენი მხრიდან რაც შეგვიძლია ვაკეთებთ ამას, მაგრამ პროკურატურა მშრალად გვეუბნება, აგერ გამოძიებამ დაადგინა, სასამართლომ დადო ამდენი. ფაქტიურად არა ჩანს ამდენი. არის ხალხი ორჯერ როა ჩაწერილი. არის ხალხი გატანილი რო აქვს უკვე თანხა, ნულოვანი აქვს ის ანგარიში და მაინც იაში. ათასნაირი რაღაცაა და აი ამას ვეუბნებით პროკურატურას ბოლოს დადგინდეს ნამდვილი რაოდენობა ჩვენი დაზარალებული. დღემდე ამას ვერ მივახციეთ და რაც შეეხება იმ წეღანდელი მკითხეთ კიდევ რამდენად ვენდობით იმპერატორს ის რომ პროკურატურის პასუხისმგებლობა აი პასუხისმგებლობა რაზე უნდა იყოს იცით თავიდან რას გვეუბნებოდნენ თაღლითია და ვერ გამოთ თაღლითი თუა ბატონო და თაღლითი იყო თავიდანვე მიეღოთ ზომები რომ აი ამ თაღლითის ხელში არ აღმოჩენილიყავით თუ თაღლითი იყო და სახელმწიფო იმხელად ანხებს იღებდა თაღლითისგან პასუხი აგოს მაგაზე თუ ჩვენ ვიღებდით 18-20%-ს სახელმწიფო იღებდა 25% სუფთა აი ამ კომპანიიდან 5% ჩვენგან 20%-ს ამ თაღლითი მერაბ ფერაძისგან ხო და აი ეს თაღლითური გზით მიღებული ფული გაასწოროს როგორც უნდა და პასუხი აგოს სახელმწიფო აი ამ თაღლითო და ერთი წუთით რა და მეორეც კიდე რატომ პასუხისმგებლობა აი ამ და რატომ რომ გვეუბნება პროკურორი რომ გვეტყვის და სხვა მაღალჩინოსნები რომ გამოუშვათ გაიქცევა პროკურორი რომ მაგას მეტყვის რომ დაინვალიდებული ნუ ვინც არის ეხლა ეს ფერაძე გაიქცევა სახელმწიფოა ეს სახელმწიფო პროკურატურაა უშიშროებაა ერთ კაცს რო სახელმწიფო ვერ დაიცავს გაქცევისგან ეს სახელმწიფოა თქვენ მიპასუხეთ აბა მათ ნაცვლად აი ამას იმისებენ გაიქცევაო და მაგიტოვო თუმცა სამართლებრივად მას კონკრეტული ბრალი შესაბამისი შეიძლება თუ არა ითქვას ჩვენი ეთერიც რომ მსგავსად ყველა სხვა ეთერისა პრაგმატული გამოდგეს რომ დღეს დაზარალებულები ცალსახად ითხოვენ კომუნიკაციას საქართველოს მთავარ პროკურატურასთან ერთადერთი მიზნით რომ მოხდეს შეხვედრა გავუტან ეთერი, ეკონომიკა, მთელი დაზარალებულების სახელით, რაც ანამდასვა კითხვა, საიმისოდ, რომ შედგეს საპროცესო გარიგება, შესაბამისი იურიდიული ამ შემთხვევაში გარანტიებით, სადაც სახელმწიფო გამოვა შუამავალი, საიმისოდ, რომ ფერაძე, რომელიც თავისი ადვოკატების თუ შუამავლების დახმარებით გატყობინებთ, რომ ის გათავისუფლების შემთხვევაში მზად არის ეტაპობრივად დაფაროს დავალიანება, სახელმწიფო გახდეს მხოლოდ და მხოლოდ შუამავალი ამ საპროცესო გარიგების საფუძველზე. Რამდენად სწორად ჩამოვაყალიბეთ? არა, მხოლოდ შუამავალი ვერ იქნება, ორივე მხრიდან გარკვეული გარანტიები გვინდა. ხა ბატონო გიორგი, ძალიან რთული საქმეა, იცით, სახელმწიფოსთვისაც პირველ რიგში, იმიტომ რომ აი თქვით, რომ 2300 დაზარალებული, უპრეცედენტოდ ძალიან ბევრი დაზარალებულია, მაგრამ ჩვენ 2 წელია ზუსტად ისე კარგად ვიბრძოლეთ, პარლამენტიც დაგვიდგა, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ის კომისია, რომელიც ჩვენი ბრძოლით მივაღწიეთ ქუჩაში დგომით ყინვაში, შიმშილობით და სიცხეში და ასე შემდეგ, მხოლოდ ერთხელ შედგა კომისიის მუშაობა, ჩვენ არ დავჭირდებოდა ასე დაძაბულვა ესე იგი მდგომარეობის, რომ გავართ ისევ ახლა უცნების შტაბთან და ყვირვართ კომისიას, რომ გაეგრძელებინა მუშაობა, ზუსტად მაგას ვითხოვდით. დაზუსტება სიების, იმიტომ რომ თავდუმაძესთანაც არ მოხდებოდა ახლა ეს სიტუაცია პროკურატურას რომ თხოვთ, უბრალოდ იმუშაოს ინსტიტუტებმა, ვისაც რა ავალია ის საქმე გააკეთოს, ევალებათ, სიების დაზუსტება, შემდეგ უნდა
უნდა ამ ქონების მობილიზაცია, იქ უკვე ფუჭდება ქონება, რითაც ეს ქონება დაყადაღებულია და ასე შემდეგ რაღაცა პრობლემები, იურიდიული საკითხები, ეს კომისია უნდა დახმარებოდა, რომ სამართლებრივად საპროცესო გარიგება იქნებოდა თუ რაც იქნებოდა, იქ უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭოა, ყველა ინსტიტუტის წარმომადგენელი ზის, იქ პროკურატურის წარმომადგენელიც მათ შორის და ჩვენ მშვიდად წყნარ ვითარებაში ასე დაძაბულ არც ერთ მხარეს არ დაგჭირდებოდა, მაგრამ ღვთისყალობით ეხა რაღაცა შემთხვევით მოხდა იმ ჩვენი ბრძოლის შედეგად მდინარაძესთან შეხვედრა და უკვე გუშინ შედგა კომუნიკაცია კანცელარიაში ნათია მიქელაძესთან, არაჩვეულებრივი ადამიანია, პროფესიონალია, მოისმინა გულისხმიერად ჩვენი ისე პრობლემები და ვთხოვეთ რომ ესე იგი მდინარაძისგანაც ჰქონდათ მითითება და ველოდებით ეხა შესაბამის ქმედებას. პასუხს რა პროკურატურა უნდა შევიდეს ფერაძესთან, უნდა დავწმუნდეთ ჩვენს და პროკურატურაც ბატონ ფერაძესაც მივმართავ ეხლა რომ რაღაცნაირად დაგვარწმუნოს რომ ეს ადამიანი ნამდვილად ასრულებს თავის პირობას. პირველი ანუ რა არის რომ ციხიდან იხდის $6 მილიონ და შემდეგ გამოსვლის შემდეგ იხდის $7 მილიონ და დანარჩენი რაც იქნება დარჩენილი, იქ ახალი ხელშეკრულებები შედგება, ამუშავდება ის აქტივები და ეტაპობრივად ახალი ხელშეკრულებები დაიდება და მოხდება გასტუმრება. აი ახლა დღეს ხვალ ზეგ უკვე ჩვენ ველოდებით აი ამ კონკრეტულ ნაბიჯებს. ჩვენ სხვა ესე იგი ამ სიტუაციის კიდე უსაშველოდ გაგრძელების არც სახელმწიფოს არაწუხ და ჩვენც და უკიდურეს ვითარებაში. ჩვენი შეხვედრის ბოლოს ვარ, იმიტომ რომ ის რაც ქალბატონმა ლიკამ დაანონსა, ჩვენ ფაქტიურად სულ ახლო დღეებში მოსაკითხი გვექნება ამ ყველაფერზე პასუხი, როგორც მედიას. არის თუ არა რაიმე დასამატებელი გარდა იმისა, რომ კანცელარია, რომელიც ამ წუთში მამუკა მდინარაძიდან გამომდინარე მაკოორდინირებელ ფუნქციას ასრულებს, უნდა დაგიბრუნოთ პასუხი პროკურატურის აქტივობაზე ბრალდებულ მერაბ ფერაძესთან ურთიერთობაში. ეს არის დღევანდელი სტატუსი. და ამაში ერთიანია ყველა, ხო, ქალბატონო, დღეს არსებული დაზარალებულები. ბატონო გიორგი, წინათ რო ამბობდნენ ხოლმე ხომ გახსოვთ, მეფემ არ იცისო თორეო, ესე არ იქნებოდა, მეფემ რო იცოდესო. აი ახლა ჩვენც ეგრე ვამბობდით და ჩვენი დაზარალებულები არ იცის მეფემ თორე აქამდე ხო არ, ახლა მეფემაც იცის. ნაზირვეზირებმაც იციან, მოურავებმაც იციან და ჩაფრებმაც იციან. ნება იბოძონ, დასხდნენ, მარტო მდინარაძე არ არის. მდინარაძე იქ შემთხვევით ჩამოვიდა ჩვენ შეხვედრაზე. სიგარეტის მოსაწევად ჩამოვიდა, როგორც თვითონ გითხრა. ნება იბოძონ და მართლა გულთან მიიტანონ, ეხლა მაინც ჩვენზე კარგად იციან, როგორ უნდა მოგვარდეს ეს საქმე. იოლი და ყველაზე სწრაფი გზა რომ არის, ჩვენ ლოდინის დრო აღარ აგვაქვს ნამდვილად. კმარა წელიწად ნახევარში 27 მიცვალებული, კიდე რამდენი ვდგევართ რიგში და უსწრაფესად მოაგვარონ ეს საქმე, როგორც უნდათ ფერაძე, თუ ფერაძე გვატყუებს კიდე და თუ ტყუილს ეუბნება პროკურატურას და სახელმწიფოს რომ დავდებო 6 მილიონსო, აი ამაზეც აგებინონ პასუხი, ის 6 მილიონიც დაადებინონ, 7 მილიონიც დაადებინონ და ისიც დაადებინონ, რასაც დღემდე მალავს და კიდე არაჩენს. აი ეს არის ჩვენი თხოვნა. სულ ერთი სიტყვით დავამატებდი, იცით, რა თქმა უნდა პრობლემა რთულია, მაგრამ კეთილინების შემთხვევაში და უნდა პოლიტიკური პასუხისმგებლობა სახელმწიფომ აიღოს აუცილებლად, იმიტომ რომ 90% დაზარალებულების ამ თავრობის პირობებში ესე იგი დაზარალდა. ენდო ამ თავრობას, იმიტომ რომ ნაციონალ მე პირადად არ გავეკარებოდი, იმიტომ რომ ნაციონალებს 80 მსგავსი კომპანია აქვს, საფინანსო კომპანია, ზუსტად ასეთი ბომბები აქვს ჩადებული, რომ შემდეგ კრიზისულ შემთხვევაში მომხდარიყო ამ აყვირება ამ ხალხის, ამიტომ მიმართავ თავრობას უსაშველო აქ არაფერი არ არის, ძალიან ადვილი გასაკეთებელია, ძალიან კარგადაც იცის პროკურატურამ და სახელმწიფომ როგორ უნდა მოგვარდეს ეს პრობლემა, ამიტომ ნუ დავძაბავთ ისედაც დაძაბულ სიტუაციას და დაგვეხმაროთ რომ უსწრაფესად მოგვარდეს, უკვე საკმარისია ეს კონკრეტული ნაბიჯები გადაიდგას. საფინანსო კომპანია საქართველოს დაზარალებულთა წარმომადგენლები იყვნენ ლიკა ლომთათიძე და ეთერ კოხტაშვილი, მე მადლობას ვუხდი მათ. დიდი მადლობა თქვენ, უღრმესი მადლობა გულისხმიერებისთვის, თანადგომისთვის. ეხლა ერთ სიუჟეტს გამოვაცხადებთ ბარემ რომ Forbes-ში ნოემბრის ყდაზე Twitter-ის დამფუძნებელი ჯეკ დორსი მოხდა, ჯერ კიდევ 6 წლის წინ ამერიკული გამოცემა დორსის სტარტაპებზე და მის წარმატებებზე წერდა, როგორ მოახერხა დორსიმ ახალი მედია მაგნატის სტატუსის მოპოვება. ანუკა ჯოხაძემ მოამზადა ძალიან საინტერესო სიუჟეტი, ვნახოთ.
ყველასაქვს იდეა, მაგრამ მთავარია შენი იდეა განავითარო და მოძებნო ის ადამიანები, რომლებიც მის განხორციელებაში დაგეხმარებიან, ამბობს ტვიტერისა და სკვიერის მმართველი ჯეკ დორსი. ტვიტერის შექმნის იდეას მრავალი მოწინააღმდეგე ჰყავდა, თუმცა დორსის წამოწყებამ პირველ 3 წელიწადში აქტიურ მომხმარებელთა რიცხვი 30 მილიონიდან 167 მილიონამდე გაზარდა. ახალგაზრდა მედია მაგნატმა შეძლო შეექმნა სამოქალაქო ჟურნალისტთა ახალი თაობა, რომლებიც დღეში დაახლოებით 400 მილიონზე მეტ ტვიტს წერდნენ. ამ აქტივობებს უკვალოდ ნამდვილად არ ჩაულია. მისმა შემოსავალმა 2012 წელს 300 მილიონ ამერიკულ დოლარს მიაღწია. არანაკლებ შემოსავლიანი აღმოჩნდა დორსის მობილური გადახდის მეორე სტარტაპის ქუიარი, რომლის შემოსავლებმა იმავე წელს 203 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა. ამის შემდეგ კი დორსი Forbes-ის უმდიდრესი ამერიკელების რეიტინგში პირველად მოხვდა და მისი ქონება 1,1 მილიარდ ამერიკულ დოლარს გაუტოლდა. ტვიტერმა შეძლო 10 წლის განმავლობაში ადამიანების კომუნიკაციის ფორმა შეეცვალა და გაემარტივებინა. ბევრი უბრალოდ ვერც კი წარმოიდგენდა, რომ ტვიტერი გახდებოდა პრეზიდენტების კომუნიკაციის ჩეული საშუალება. ის გახდა პირველი სოციალური ქსელი, რომელმაც გლობალურ ლექსიკონში ჰეშტეგის ტერმინი შემოიტანა. 2017 წელს ტვიტერის შემოსავალი შემცირდა, თუმცა სკვიერი ზრდას მაინც განაგრძობს და გასულ წელს სტარტაპმა 20%-იანი ზრდა აჩვენა. ჯეკ დორსის ქონება კი 6,3 მილიარდი ამერიკული დოლარია. ფინანსთა მინისტრის განცხადებით 2019 წლის ბიუჯეტი 4 ძირითადი მიმართულებით დაიგეგმა. მთავარი მიზანი, რისთვისაც გეგმავთ ბიუჯეტს და რეფორმებს, ჩვენი მოსახლეობის კეთილდღეობაა, ამბობს ივანე მაჭავარიანი. ამასობაში კომპანია კავკასუს როუდ პროჯექტი და ჯეოგრუპი ინფრასტრუქტურის სამინისტროს ადგილობრივი კომპანიების დისკრიმინაციასა და კონსტიტუციის დარღვევაში ადანაშაულებენ. ნენსკრა ჰიდრომ კი მესტიის მუნიციპალიტეტის სოფელ ჭუბერში ჰესის მშენებლობისთვის მოსამზადებელი სამუშაოები განაახლა. საქართველოს ნავთობისა და გაზის კორპორაციის ტოპ მენეჯმენტში კვლავ ცვლილებებია. კორპორაციიდან დავით თვალაბეიშვილის წასვლის შემდეგ გენერალური დირექტორის პოსტი კვლავ ვაკანტურია. მის მოვალეობას გივი ბახტაძე ასრულებს, იგი კომერციულ საკითხებში დირექტორი გახლავთ. სრულად განახლდა დირექტორთა საბჭოც, ამ დროისთვის კომერციულ საკითხებში დირექტორის მოვალეობის შემსრულებელი თორნიკე გოცილიძე გახლავთ. როგორც გითხარით, ბატონი ბახტაძე ასრულებს დირექტორის მოვალეობას კომპანიისას, ტექნიკურ საკითხებში დირექტორის პოსტი არჩილ დეკანოსიძემ დაიკავა. ის ზაქარია ავალიანის მოადგილე გახლდათ. ფინანსური დირექტორი ომარ ოგბაიძეა, რომელმაც დავით ვარდიაშვილი ჩაანაცვლა. ოგბაიძე ასევე ამ კომპანიის მრჩეველი იყო ინვესტორებთან ურთიერთობის დარგში. მართლ გუნდს სხვათა შორის შეუერთდა ეკატერინე სისაური, რომელიც სწორედ კორპორაციის ქონების მეთვალყურეობა ანდეს. ეკა სისაური ადრე სახელმწიფო ქონების სააგენტოს უფროსი გახდა. დავით თვალაბეიშვილი საქართველოს სახელმწიფო ენერგოსისტემის მმართველთა საბჭოს თავმჯდომარის თანამდებობაზე ინაცვლებს, მან ამ პოსტზე სულხან ზუმბურიძე ჩაანაცვლა. ანა ლაპიაშვილი გვეტყვის დანარჩენს და მეც მე მგონი საკადრო ცვლილებებზე დღეს ნაკლებად, თუმცა არჩევნებამდე კიდევ დრო არის, არა რა სიტყვი. თუმცა მაინც მაქვს ერთი ამბავი, როგორც ამბობენ ჯერ წრული გადაადგილებებია, მაგალითად რუსთავი ინფოწერს, რომ თანამდებობა რუსთავის მერის პირველმა მოადგილემ დატოვა. გამოცემასთან დავით კეკელიძე აღნიშნავს, რომ მისი თანამდებობიდან წასვლა არჩევნების შედეგებს არ უკავშირდება და წასვლისთვის რაიმე კონკრეტული მიზეზი არ აქვს. კეკელიძე უარყოფს იმასაც, რომ მისი პოსტიდან წასვლა შეიძლება ტენდერების თემას უკავშირდებოდეს. კეკელიძემ რუსთავის მერის პირველი მოადგილის თანამდებობა 2017 წელს 28 ნოემბერს დაიკავა. წლების განმავლობაში საბანკო სფეროში მოღვაწეობდა. რუსთავის მერის პირველი მოადგილის თანამდებობამდე კი ინფრასტრუქტურის მინისტრის მრჩეველის პოზიცია ეკავა. მთავარი მიზანი, რისთვისაც გეგმავთ ბიუჯეტს და რეფორმებს, ჩვენი მოსახლეობის კეთილდღეობაა, განაცხადა ფინანსთა მინისტრმა პარლამენტის გუშინდელ სესიაზე, სადაც 2019 წლის ბიუჯეტის პროექტს განიხილავდნენ. მისი განცხადებით, ამ მიზნის მიღწევა მხოლოდ ქვეყნის ეკონომიკური განვითარებით არის შესაძლებელი. მისივე განმარტებით 2019 წლის ბიუჯეტი 4 ძირითადი მიმართულებით დაიგეგმა. ეს არის ადამიანური კაპიტალი, სახელმწიფო ინვესტიციების ზრდა ადამიანური კაპიტალის განვითარებაში და ამ მიმართულებით ზრდა მომდევნო წლებში კიდევ უფრო
შესამჩნევი უნდა გახდეს. ადამიანური კაპიტალი სახელმწიფო ინვესტიციების ზრდის ნაწილში განვითარება, მიმართულება და ზრდა იქნება ფიზიკური კაპიტალის ნაწილი, ინვესტიციები ქვეყნის ინფრასტრუქტურის გაუმჯობესების მიზნით, ფინანსური კაპიტალი მიემართება მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშეწყობისათვის, უსაფრთხოება, ამაზე აღნიშნავს მინისტრი, რომ უსაფრთხოების გარეშე შეუძლებელი იქნება მაღალი ეკონომიკური განვითარების მიღწევა და შესაბამისად სწორედ ამ პრიორიტეტულ მიმართულებებზე აკეთებს აქცენტს. მიღებული შემოსავლების 19 საქართველოში სახელმწიფო ინვესტიციების მართვის სისტემა დაინერგება, ესეც ივანე მაჭავარიანის გუშინდელი გამოსვლიდან ამონარიდია. 2019 წლის ბიუჯეტის პროექტის წარდგენისას ისაუბრა მან ამის შესახებ და აღნიშნა, რომ მთავრობას მიეცემა შესაძლებლობა ინფრასტრუქტურული პროექტების შერჩევა წინასწარ გათვლილი სოციალური და ეკონომიკური შედეგების გათვალისწინებით განახორციელონ. ის ამბობს, რომ სავალუტო ფონდთან კონსულტაციების შედეგად შემუშავებულია და პარლამენტში განსახილველად წარდგენილი არის ფისკალური წესების დოკუმენტი, რომელიც საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკას ეყრდნობა. ფინანსთა მინისტრმა აღნიშნა, რომ გაგრძელდება რეფორმები საბიუჯეტო ფინანსების მართვის გამჭვირვალობის კიდევ უფრო გასაუმჯობესებლად და აღნიშნა ისიც, რომ ამ მხრივ საქართველოს მსოფლიო ქვეყნების ხუთეულშია და ევროპული ქვეყნებიდან მხოლოდ შვედეთსა და ნორვეგიას ჩამორჩება. ეს კარგი შედეგია, თუმცა საჯარო ფინანსების მართვის კუთხით მიღწეული შედეგები კიდევ უნდა გავაუმჯობესოთ, ამბობს მაჭავარიანი. კვლევის ერთ-ერთი კომპონენტი იყო 5 წლამდე ბავშვების განვითარება. დედაქალაქის მერია მთელი ქალაქის მასშტაბით საპარკინგი ადგილებს მოაწყობს ელექტრომობილებისათვის და მათ მფლობელებს ავტომობილების დამტენებს უფასოდ დაუმონტაჟებს. ამასთან დაკავშირებით განცხადება კახა კალაძემ გააკეთა ჟურნალისტებთან ბანკების წარმომადგენლებთან შეხვედრის შემდეგ. კალაძე აღნიშნავს, რომ ბანკები მზად არიან თავიანთი ავტოპარკი ჰიბრიდული და ელექტროავტომობილებით ჩაანაცვლონ. თანამშრომლები კი ამ ავტომობილების შეძენისას წაახალისონ. მერის მხრიდან გვექნება დახმარებები ამ მიმართულებით, მაგალითად ელექტრომობილებისთვის მთელი ქალაქის მასშტაბით პარკინგი იქნება უფასო, ასევე ელექტრომობილების მფლობელებს ჩვენ დავუყენებთ ელექტროდამტენებს, ესეც ყველაფერი იქნება უფასო. ეს ყველაფერი მოგცემს იმის შესაძლებლობას, რომ ეტაპობრივად შევძლოთ ამ მიმართულებით სასვლა, გადავიდეთ ელექტრომობილებზე და ერთობლიობაში შევძლოთ გამოსწორება ეკოლოგიური მდგომარეობის. კანონდამრღვევი გემები მისი ტონაჟობისა და სიდიდის მიხედვით დაჯარიმდებიან. ცვლილებები ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კანონში შედის. მოქმედი რედაქციით სანაოსნო წესების დამრღვევი გემი მიუხედავად მისი ზომისა 50,000 ლარით ჯარიმდება. ცვლილებით კი სანქციის დიფერენცირება მოხდება. მინიმალურ ტონაჟებად პროექტის მიხედვით 100 ტონამდე საერთო ტევადობის გემია განსაზღვრული და ამ შემთხვევაში ნაოსნობის წესების დარღვევა 1000 ლარიან ჯარიმას ითვალისწინებს. ტონაჟობის ზრდასთან ერთად იზრდება სანქციის მოცულობაც 2000, 5000, 15000 და 20000 ლარამდე. მაქსიმალური კი 10000-ზე მეტი ტონაჟის გემების სანქცია 50000 ლარით განისაზღვრება. კანონპროექტის განმარტებით ბარათში აღნიშნულია ისიც, რომ ცვლილებები ბიუჯეტში შენატანების შემცირებას გამოიწვევს. კომპანია კავკასიის როუდ პროჯექტი და ჯეოგრუპი ინფრასტრუქტურის სამინისტროს ადგილობრივი კომპანიების დისკრიმინაციასა და კონსტიტუციის დარღვევაში ადანაშაულებენ. საუბარია ორი ტენდერის პირობებზე, რომლებიც უწყებამ ქუთაისის შემოვლითი გზის სამტრედის მონაკვეთის მშენებლობაზე გამოაცხადა. ერთის ღირებულება 57 მილიონია, მეორის 56. კომპანიების მტკიცებით სამინისტროს ისეთი საკვალიფიკაციო მოთხოვნები აქვს, რომელსაც ადგილობრივი კომპანიები უბრალოდ ვერ დააკმაყოფილებენ. მოდავეებმა სამინისტროს წინააღმდეგ შესყიდვების სააგენტოს დავების საბჭოში საჩივარი შეიტანეს და ტენდერის პირობების გაუქმებას მოითხოვენ. კომპანიების მტკიცებით სამინისტროს არ ჩაუტარებია ბაზრის მოკვლევა, რადგან ზუსტად იცოდა, რომ ტენდერი მორგებული უნდა ყოფილიყო მხოლოდ უცხოურ კომპანიებზე და ქართულ კომპანიებს მინიმალური შანსიც არ უნდა ქონოდათ მონაწილეობის მისაღებად. ვერის ბაღის რეაბილიტაციაზე გამოცხადებული ტენდერი კი შეწყდა. ვერის ბაღის რეაბილიტაციის სამუშაოების საპროექტო დოკუმენტაციის შედგენაზე მერიამ მიმდინარე წლის სექტემბერში გამოაცხადა ტენდერი, წინადადებების მიღება კი 28 სექტემბერს დასრულდა. სავარაუდო ღირებულება ამ შესყიდვის 250000 ლარი იყო. მასში მონაწილეობა შეფასე არქიტექტორები ჯიმ მიიღო, თუმცა როგორც მათი წინადადებების განხილვისას აღინიშნა, წარმოდგენილი ხედვა არ არის თანხმედრაში კულტურული მემკვიდრეობის ძეგლთან. დასახვეწია პროექტის განმარტება და არჩენს პროექტის ერთიანი კონცეფცია მის ძირითად პრინციპებთან ერთად, შესაბამისად ტენდერი ვერ შედგა.
მოსავლის დაკრეფის და რეალიზაციის შემდეგ ოკრიბანიუსთან ფერმერებმა ახალი სეზონისათვის 30 ისი შეაფასეს. აგროსერვის ცენტრის დირექტორის მოადგილე აღნიშნავს, რომ მავნებლის პოპულაციის შემცირების პროცესში მნიშვნელოვანი იყო სახელმწიფოს მიერ ჩატარებული წამლობები, მოიზიდე და მოკალის სისტემების საშუალებით ბაღლინჯოს რაოდენობის მონიტორინგი. სერიოზული აგროტექნიკური ღონისძიებები გაატარა შესაბამისმა სამსახურებმა და მექანიზაციის სამსახურებმა, რომ რეგიონები მთლიანად იწამლებოდა, ესე იგი, პირობების და მიხედვით, თქვათ, დილის ან ღამის საათებში და სიმართლე მინდა გითხრათ, რომ ამ ჩვენს ზონაში, ბუნებრივია ჩვენს ამ სერვის ცენტრში ცალკე ვატარებდით კიდევ ჩვენს აგროწესებით გათვალისწინებულ წამლობით ღონისძიებებს. ფაროსანას უმნიშვნელო რაოდენობა თუ შეინიშნებოდა მთელი ზაფხულის განმავლობაში, ჩვენ ჩემს ხელ მარჯვნივ მოწყობილი გვაქვს სპეციალური მისატყუარი საშუალება, რომელიც მოიზიდე და დაიჭირე და მოკალი ასეთი და შიგნით გროვდება, ასე ვთქვათ, ფაროსანა და თუ ის ზღვარს გადაცდებოდა, ანუ ეს გვაძლევს ინდიკატორია იმისა, რომ ესე იგი დაიწამლოს თუ არა. ანუ აქამდე არ მისულა საქმე. ნესკრას ჰიდროელექტროსადგურის პროექტის განმახორციელებელმა კომპანია ნესკრა ჰიდრო მესტის მუნიციპალიტეტის სოფელ ჭუბერში ჰესის მშენებლობისათვის მოსამზადებელი სამუშაოები განაახლა. ამჟამად გზის 5 ივლისის სტიქით დაზიანებული მონაკვეთის აღდგენა მიმდინარეობს. სამუშაოებს ნესკრა ჰიდროს სუბკონტრაქტორი კომპანია საქართველოს სამშენებლო კონსორციუმი ახორციელებს. მოსამზადებელი სამუშაოების მომდევნო ეტაპი კი მდინარე ნესკრაზე 3 ხიდის მშენებლობა იქნება. პროექტის მოსამზადებელი სამუშაოები ნესკრასა და ნაკრას ხეობებში ხიდების და გზების მშენებლობა რეაბილიტაციას ითვალისწინებს, ასევე სამშენებლო ბანაკებისა და ელექტროგადამცემი ხაზების მშენებლობას. 2019 წლის ბოლოს კი ეს პროექტი უნდა დასრულდეს. ყველაზე კოსმოპოლიტური ქალაქი ამსტერდამი ევროპის მნიშვნელოვანი კომერციული და ფინანსური ცენტრია, რომელიც საკუთარ თავში კულტურულ, ისტორიულ მემკვიდრეობას და დინამიურად განვითარებად ინოვაციებს აერთიანებს. მისი განუმეორებელი ატმოსფერო კი მილიონობით ტურისტს იზიდავს მთელი მსოფლიოდან. მათ შორის დღევანდელი იუბილარი მარიამ ადამია იყო, რომელმაც 1 კვირის განმავლობაში მოიარა ჰოლანდიის დედაქალაქი და ნანახი ტელეფონით აღბეჭდა. რა თქმა უნდა, საქმიანი დილის მაყურებლებისათვის დეტალებს ახლა თავად მოგუყვებოთ, თუმცა იქამდე მინდა რომ დაბადების დღე მილოცოთ და ბედნიერება მადლობა ანა დილომშვიდობისა. შენ და ჩვენს მაყურებელს გეტყვით, რომ ნიდერლანდებში, კერძოდ ამსტერდამში მოგზაურობაზე ფიქრისას ზოგ შეიძლება ველოსიპედები, ყვავილების მრავალფეროვანი პლანტაციები, ქარის წისქვილები და მუზეუმები გაახსენდეს. ზოგისთვის კი ეს თავბრუდამხვავი გართობის ქალაქია და ადგილი, სადაც ლეგალური მარიხუანის ან თუნდაც ჰეინეკენის ნამდვილი გემოს შეგრძნება არის შესაძლებელი. ღამის ხმაურით დაღლილი ქალაქი გათენებისას მშვიდი და ცარიელია, თუმცა რამდენიმე საათში ყველაფერი იცვლება. ნათდება ნესტიანი ჩიხები, ლუდის ბარები, ქოლგებს გაშლიან მწვანე არხებში თეთრი ნავები ატივტივდებიან, სწრაფი ტრამვაი კი ხმამაღალი საყვირით გაიკვლევს გზას რუკაში ჩარგულ ტურისტებს შორის. ასე იწყება მორიგი დღე ჩრდილოეთის ვენეციაც წოდებულ ამსტერდამში. რომლის დათვალიერება უპირობოდ მუზეუმებით უნდა დაიწყოთ, რადგან ქალაქში 50-ზე მეტი მუზეუმია გაერთიანებული. ჰოლანდიელები ექსპონატებად აქცევენ ყველაფერს ხის ქოშებით დაწყებული მარიხუანის ბუჩქებით დამთავრებული. ყველაფრის ნახვას, რა თქმა უნდა, ვერ მოახერხებთ, მაგრამ ტურისტული მინიმუმი მაინც უნდა შეასრულოთ. რამდენად სრულფასოვნად შევასრულე მე ეს მინიმუმი ერთკვირიანი მოგზაურობის პერიოდში, არ ვიცი, თუმცა რაც ვნახე ტელეფონის საშუალებით თქვენთვისაც აღბეჭდე. აქვე გეტყვით, რომ ჩემს ობიექტივში მოხდა ისეთი ადგილებით, სადაც გადაღება საერთოდ იკრძალება. თუმცა მე მაინც გადავიღე. მოკლედ, მე რომ ბევრი არ ვისაუბრო, ნახოთ ჩემი თვალით და ტელეფონით დანახული ულამაზესი ქალაქი ამსტერდამი. მაშასე მოგზაურობა იწყება. დანიშნულების ადგილი ამსტერდამია, ქალაქი, რომელშიც ტურისტებს განსაკუთრებულად ხიბლავთ შეგრძნებები, შინაგანი თავისუფლებისა და ბედნიერების. 6-სართულიანი სახლები ხის დარაბებით, ფანჯრებზე ყვავილებითა და უამრავი ველოსიპედიანი ხალხით, ხიდებით, არხებითა და ბედნიერი სახეებით. ეს ამსტერდამია, ქალაქი, სადაც შეგრძნილი იყო ის,
ვინც ხარ შეზღუდვების გარეშე. სწორედ ამიტომ აქ მსოფლიოს მასშტაბით მილიარდობით ადამიანი იყრის თავს, რომლებიც არიან ღია ახალი ურთიერთობებისთვის, შემოქმედებითი გამოცდილების გაზიარებისთვისა და მეგობრობისთვის. ეს არის ქალაქი, სადაც უცვლელადაა შემონახული ისტორიული სპეციფიკური არქიტექტურა, რომელიც 8 საუკუნეს ითვლის და სრულ ჰარმონიაშია ისინი თანამედროვე სამყაროსთან. ვიწრო ქუჩების შესაბამისი სახლები კი ამსტერდამს ველოსიპედიციალის მოყოლებისათვის საკმაოდ ხელსაყრელსა და მეოხლეს. თუ სრულად იზიარებთ ლიბერალურ შეხედულებებსა და თითოეული ინდივიდის თავისუფლება თქვენთვის ღირებულებას წარმოადგენს, უნდა ესტუმროთ ანა ფრანკის მუზეუმს. ეს ერთგვარი გადასვლა უახლეს ისტორიაში თანამედროვე თავისუფალი რეალობიდან, რომელსაც ეს ქალაქი თითოეულ ვიზიტორს უქმნის. აქ შეგიძლიათ საკუთარი ყურით გაიგოთ ვიწრო სახლის იატაკის ან კედლების ჭრიალი, რომელსაც გერმანელებისაგან დევნილი ებრაელი გოგონა თავის დღიურში ასე მძაფრად აღწერდა. შეიგრძნოთ საფრთხისა და დევნილობის სუნი, რომელიც ამსტერდამში მხოლოდ ამ სახლში შეიმჩნევა. ეს ის გოგოა, რომელმაც სრულად ახადა ფარდა ფაშიზმის სისასტიკეს და მიუხედავად ამისა, მაინც სჯეროდა, რომ ადამიანები, რომლებიც ებრაელებს შეუბრალებლად ხოცავდნენ, გულის სიღრმეში კეთილები იყვნენ. თუკი სამხრეთისკენ იმოძრავებთ არხებით დაქცელილი ქალაქი ჰოლანდიელი ფერმწერის ვან გოგის მუზეუმამდე მიგიყვანთ, რომელიც აუცილებლად უნდა ნახოთ, თუ ხელოვნება და საკუთარი თავის ძიება თქვენი ინტერესის სფეროა. ეს არის ერთ-ერთი უდიდესი კრებული მსოფლიოში, რომელიც ძირითადად ჰოლანდიელი მხატვრის ფერწერულ გრაფიკულ ნამუშევრებსა და პირად წერილებს ინახავს. ვან გოგის მუზეუმიდან გზას კი 15 წუთში ჰოლანდიელების ეროვნულ მუზეუმთან, rijksmuseumთან მიყავხართ, სადაც შეგიძლიათ ჰოლანდიის ისტორიასა და მხატვრობას გაეცნოთ და შეხვდეთ ვან გოგის, ვერმერისა თუ რემბრანდტის ნახატებს. მუზეუმის წინ კი მდებარეობს ტურისტებისათვის ერთ-ერთი საყვარელი ადგილი ქალაქში, აი ამ ამსტერდამ, რომელიც ალბათ ჰოლივუდის შემდეგ ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ფეხზე მდგარი სიტყვაა. ამსტერდამიდან რამდენიმე წუთის სავალგზაზე კი კიდევ ერთი სანახაობა. მუზეუმია ღია ცის ქვეშ. თოლიები, ქარის წისქვილები და მწვანე ბუნება. ასეთია ამსტერდამის კიდევ ერთი სიმბოლო. ქარის წისქვილები ჰოლანდიის ერთ-ერთი მთავარი სიმბოლოა. მათი რაოდენობა 1080 ტოლდება. ზოგიერთი მათგანი, როგორც კადრში ხედავთ, ფუნქციონირებს, ზოგიერთი კი დრონდებით მდგომარეობით ფუნქცია დაკარგული აქვთ. როგორც კი ინათებს ამსტერდამში ბარებსა და კაფეებს გარეთ გამოაქვთ მაგიდები ბოჰემური სანაპიროებიდან ვერანდებამდე და იწყება მეორე ცხოვრება. ღამის საათებში ძირითადი თავშეყრის ადგილი წითელი ფარნების კვარტალი დე-ვალენია, რომელიც ქალაქის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ღირსშესანიშნაობაა. დე-ვალენი ამსტერდამის ცენტრში მდებარეობს და განლაგებულია თითქმის 300 ერთოთახიანი პატარა სახლი. მათ მეძავეები ქირაობენ და მომსახურებას მსურველებს მინის ფანჯრების მიღმას თავაზობენ, რომლებიც წითლად არის განათებული, ამიტომაც მას წითელი ფარნების ხეივანი ეწოდება. ამბობენ ამსტერდამს აქვს გაცილებით მეტი არხი ვიდრე ვენეციას, მეტი კაფე ვიდრე ვენას და გაცილებით მეტი ხიდი ვიდრე პარიზს, თუმცა ქალაქის მთავარი სანახაობა მაინც ხელოვნებისა და კულტურის ნაზავია, რომელიც იგრძნობა ყველა ადგილობრივში და ყოველ ნაბიჯზე. ასეთია ქალაქი წყალზე, რომელიც ერთდროულად აერთიანებს ხელოვნებას, კულტურასა და ლიტერატურას. ეს ყველაფერი კი განსაკუთრებით მომხიბვლელი ფერადი ფოთლების ფონზე შემოდგომის ამსტერდამში იგრძნობა.
ამ კვირაში ლიზინგის თემას უკვე მეორედ უბრუნდებით საქმიან დილაში და მგონი ეს უკვე რაღაცას ნიშნავს. სალიზინგო კომპანიების სამწევრიანი ასოციაციიდან უკვე მეორე წევრი ყავს სტუდიაში, რომელიც 2003 წელს არის დაფუძნებული და ამ დროისთვის 1500-ზე მეტ მოქმედ ხელშეკრულებას და 102 მილიონი ლარის პორტფელს ითვლის. ეს ტიპის ლიზინგის შესახებ ძალიან მოკლე და მოგზაურებული ინფორმაცია, რომელიც მე ჩვენი მაყურებლისთვის უნდა წარმედგინა. ახლა კი სტუმარს შეგვიძლია უმასპინძლო სტუდიაში გაგა გოგუა, ტიპის ლიზინგის გენერალური დირექტორი და სწორედ მასთან გავშლით ამ თემაზე საუბარს. მოგესალმებით ბატონო გაგა. არა და ჯამური პორტფელი უკვე 235-იც არის და 70 მილიონი გეინი მარტო წლევანდელი წელია. რა მოხდა აი წელს? გასანახლებელი არის ეს ინფორმაცია, რომელიც მე რო უკვე სალიზინგო ბაზარი უკვე აქტიური გახდა, ჩვენ სალიზინგო კომპანიები რომელიც წარმოადგენთ ამ ბაზარს უფრო აქტიურად ვერთობით. ჩვენი პროდუქტებით, მრავალფეროვანი მენიუთი პროდუქტების და გამარტივებული მოქნილი ხელმისაწვდომი პროდუქტები ჩვენ ბაზარს მოვიცავთ და ვაინტერესებთ ჩვენ მოხმარებელს და თქვენ თვითონაც უკვე აღნიშნეთ, რომ საკმაოდ გავაქტიურდით ამ კუთხით და გვინდა რომ საქართველოს სალიზინგო ბაზარი იყოს ინდონეზია, როგორც ჩვენს მეზობელ ქვეყნებში არის და სტანდარტულად როგორც მსოფლიოში არის დანერგილი და აპრობირებული ეს პროდუქტი. თავში გადავინაცვლოთ საიდან დღევანდელ საოცრად დაუბრუნდებით, მაგრამ საიდან გაჩნდა იდეა რეალურად რა პორტფელზე ქონდათ გათვლა, რა სეგმენტზე ქონდათ გათვლა და რა გინდოდათ რომ ყოფილიყო მაშინ, როდესაც ლიზინგი კეთდებოდა. როგორც აღნიშნეთ 15 წელი შეგვისრულდა შევისრულა ჩვენ კომპანიას TBC Leasings. ჩვენ კომპანია არის შვილობილი კომპანია TBC ბანკის, მთლიანად დამფუძნებელი არის TBC ბანკი. 15 წლის წინ საკმაოდ მრავალფეროვანი პროდუქტები ქონდა, სტანდარტული პროდუქტები ქონდა ბანკს და საერთოდ საბანკო ბაზარს და ბანკმა და ამ შემთხვევაში საკუთარ საბჭო გადაწყვიტა რომ მოხმარების შეგვეთავაზებინა უფრო გამარტივებული, მოქნილი და მოხმარებელზე მორგებული პროდუქტი, რომელიც ეს იყო ლიზინგი. საკმაოდ კარგი გადაწყვეტილება იყო ამ ეტაპიდან განუსახედიდან. თავიდან ცოტა პირველები ვიყავით მაშინ ბაზარზე და ბაზარმა თავიდან არ მიიღო, იმიტომ რომ ახალი პროდუქტი იყო, შემოსვლა ბაზარზე არ მოხდა ისე კარგად, მაგრამ სამომავლოდ და შემდეგ განვითარების ეტაპები თქვით ახლა უკვე და კარგად წავიდა და დაჭირდა თუ არა ქართულ მომხმარებელს ახსნა რას წარმოადგენდა ლიზინგი, იმისთვის რომ რაღაც ამ ეტაპამდე და ვცდილობ რომ ვეცდები რომ ახსნა მოკლედ როგორც ჩავეტევი. ესე იგი ლიზინგი თვითონ სიტყვა არის ნიშნავს გაქირავებას, ანუ საერთაშორისო სიტყვა. აქედან გამომდინარე ლიზინგი არსებობს ორი სახის. პირველ რიგში აღნიშნავ ლიზინგი არის პირდაპირ ფინანსირების წყარო აქტივების, ეს არის სამედიცინო სფეროში, ასევე სამშენებლო სფეროში, სასოფლო-სამეურნეო სფეროში ნებისმიერი აღჭურვილობის დანადგარის ავტომობილების ფინანსირება შეგვიძლია ლიზინგის საშუალებით. ლიზინგი არის ორი სახის, ეს არის ფინანსური, როდესაც ლიზინგის მიმღები ასრულებს ლიზინგის გადახდას, ანუ ეს აქტივი რჩება ლიზინგის მიმღებს. მანამდე სრულფასოვნად იყენებს ამ აქტივს და არანაირი შეზღუდვების გარეშე შეუძლია გამოიყენოს ეს აქტივი. მეორე ეს არის საოპერაციო ლიზინგი, ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ლიზინგ კომპანია TBC Leasings, საოპერაციო ლიზინგი, ეს არის იურიდიული და ფიზიკური პირებისათვის, როდესაც აქტივები რჩება საბოლოოდ ჩვენს მფლობელობაში. მოკლედ რო ახსნათ, ეს არის განკუთვნილი უფრო იურიდიული პირებისათვის და ფიზიკური პირებისათვის, როგორც ვახსენე, ვისაც გააჩნია ავტომობილი ან საავტომობილო პარკი, ჩვენ შეგვიძლია უზრუნველყოთ ამ ავტომობილების მოვლა, შენახვა და იურიდიული პირი და ფიზიკური პირი მხოლოდ იყენებს ამ ავტომობილს და დღესდღეობით საკმაოდ წარმატებული პროდუქტი გვაქვს საოპერაციო ლიზინგი, უკვე 1 წელიწადი არა ჩვენ ბაზარზე შემოვიტანეთ 7 მილიონი ლარის დაფინანსება გვაქვს უკვე გაკეთებული ამ კუთხით და სამართლაც უფრო გვინდა რომ ჩვენს პორტფელი უფრო გავზარდოთ. პრინციპში 15 წლიანი ისტორია არ არის მოკლედ ან იმ ქვეყნის პირობებში, რომლის დამოუკიდებლობა 30 წელს ითვლის. აქედან გამომდინარე, კომპანიის მთავარი მიღწევა რა შეიძლება ითქვას, უკვე დიდი ხანია ბაზარზე გხავთ, პრაქტიკულად ამ ქვეყნის ისტორიის ნაწილი არის, ხო, ეს გამოდის იმდენი ხანი ხო და რა არის ის მთავარი მიღწევები, რითიც კომპანია ყველაზე მეტად ამაყობს და გამოსარჩევი ფრაგმენტები? პირველ რიგში აღნიშნავ, რომ გუნდი
105 კაციანი გუნდი, რომელიც 15 წლის წინ ეს 5 კაცი პროფესიონალური გუნდი, რომელიც დგას კომპანია და ყოველი წარმატებები ამ გუნდით არის გაკეთებული და მიღწეული. შემდგომ ჩვენი მიღწევა არის ის, რომ უკვე გვაქვს როგორც აღმოჩნდა 215 მილიონი ლარის პორტფელი. პირველები ვართ სალიზინგო ბაზარზე, ფლოთ 70%. ბაზრის 70%, სალიზინგო ბაზრის 70% და როგორც აღმოჩნდა ასევე მარტო წელს მოხდა ჩვენი პორტფელი 70 მილიონი ლარით გაზრდა. ასევე ვთქვათ რომ ეს ყველაზე დიდი ზრდა იყო თუ სტატისტიკას შევხედავთ ეს ყველაზე დიდი ზრდა იყო წელს კი ბატონო ეს ყველაზე დიდი ზრდა იყო წელს და მომავალ წელსაც გეგმავთ ამ ტემპის დააგდებას არ ვაპირებთ უფრო მეტად შევიდეთ და ჩვენ გვაქვს როგორც აღნიშნეთ სალიზინგო კომპანიებს შექმნილი სალიზინგო ასოციაცია და უფრო მეტად და აქტიურად ვაპირებთ კიდე ჩართვას და ბაზარზე მომხმარებლებისთვის ჩვენი პროდუქტის უფრო კარგად და ახლოს მიტანას. მაგრამ ეს მარტო ესე არ არის. ჩვენ ვცდილობთ რომ ჩვენი პროდუქტი იყოს უფრო მოქნილი. ჩვენ ვართ შესული როგორც სტარტაპების დაფინანსებაში, ბანკთან შედარებით მინდა რომ აღვნიშნო რატოა ლიზინგი უფრო კარგი, ან რატო არის ლიზინგი ლიზინგის პროდუქტი უფრო მოქნილი. ანუ სალიზინგო პროდუქტს არ ჭირდება, ლიზინგის მიღებას არ ჭირდება უძრავი ქონება, არ ჭირდება ბევრი ბიუროკრატია, რომელიც თქვათ მოიცავს ფინანსების, წინაფინანსების ამოღებას, ან შემდგომ საკომისიოები, ზედმეტი ხარჯი. ჩვენ ასევე შეგვიძლია კონსულტაცია გავუწიოთ ჩვენ პარტნიორ მომწოდებლებთან აღჭურვილობის შეძენაზე, რომელიც შეიძლება იყოს ეს უცხოეთში ან ადგილობრივი დილერები თუ იქნებიან აქ და ეს მოიცავს ჩვენ კიდე უფრო მეტად გვინდა რომ ჩვენი პროდუქტების მენიუ მოქნილი გავხადოთ და გამარტივებული რომ მოხმარებლისთვის იყოს უფრო ხელმისაწვდომი. ასევე ეს დავამატებ რომ TBC ლიზინგი ამჯერად ლიდერია ბაზარზე ახალი ავტომობილების გაყიდვაში. ცხადთვის მონაცემები მაინტერესებდა. გუშინდელი შეხვედრა გავაძესთან თქვენ არ გაიკვირდებოდა, იმიტომ რომ თქვენ მიმართულება საკმაოდ ჩვენ დაფინანსებული გვაქვს როგორც გითხარით საოპერაციო ლიზინგით და განსაკუთრებული პირობები გვაქვს თავაზობთ კლიენტებს, როდესაც ჩვენი უფრო ჩვენ პარტნიორებს კლიენტის მაგალითად ვთქვათ თავაზობთ უფრო განსაკუთრებულ პირობებს თუ ისინი შეიწყიდიან ჰიბრიდს ან ელექტრომანქანებს. ეს არის ჩვენი დიდი კომპანიები დაახლოებით მე ვთქვი 7 მილიონი ლარის დაფინანსება გაკეთებული. აქედან შემიძლია ვთქვა რომ 80% ეს არის ჰიბრიდი ან ელექტრომანქანა. და ამ კუთხით კიდევ უფრო ვითარდება და ძალიან ანუ სახელმწიფოს დაინტერესებულია საოპერაციო ლიზინგით და ელექტრო და ჰიბრიდი მანქანების დაფინანსებით და ჩვენ ნებისმიერ დროს შეგვიძლია ჩავერთოთ ამ სიტუაციაში და ჩვენი პროდუქტი მორგებულია პირდაპირ. პრინციპში დაწყებული გაქვთ უკვე ეს იმაზე დიდი ხანია ვიდრე სახელმწიფომ გადაწყვეტა. ეს არის 1000-მდე კლient პარტნიორი, როგორც თქვენ უწოდებთ, რომელიც TBC ლიზინგი 1000-მდე კლიენტს და პარტნიორს ემსახურება. 5000-ზე მეტია უკვე. მოქმედი აქტიური კლიენტი. ჭარბობს ალბათ მაინც გაგა ფიზიკური პირები? უფრო იურიდიული პირებია, ანუ მცირე და საშუალო ბიზნესია აქ, რა თქმა უნდა კორპორატიული კლიენტებიც არიან. და რა თქმა უნდა ფიზიკური პირებიც ამ 5000-ში. რო დავყოთ, სადღაც დაახლოებით 40% არის იურიდიული პირი და დანარჩენი კორპორატიული მცირე და საშუალო 20% კორპორატიული და დანარჩენი ფიზიკური პირები. 15 წლისთვის როგორი მონოგარია? მე მგონი გადასარევი. ძალიან ეს სტატისტიკაც ცოცხლად განვაახლეთ პრინციპში. მე დავანონსებ კიდე რომ ჩვენი კომპანია და სალიზინგო კომპანია გეგმები და გამოწვევები მაინტერესებდა შეიძლება წელი გვინდა რომ უფრო თქვი რომ ხელმისაწვდომი იყო ჩვენი პროდუქტები დიჯიტალ კუთხით განვითარებას ვაპირებთ უკვე წლის ბოლო მომავალ წლის დასაწყისში ჩვენ გვექნება უკვე ეს Pirveli პროდუქტი რომელიც ავტოინდუსტრიაში ჩაუშვებთ დიჯიტალ მიმართულების ეს გულისხმობს იმას რომ კლიენტისთვის უკვე ადგილზე იქნება ხელმისაწვდომი ახალი მანქანების შესყიდვა, ანუ და ლიზინგის მიღება და არ დაჭირდება ზედმეტი ანუ ერთ სალონში მიიღებს ერთი ფანჯის პრინციპით მიიღებს ყველა იმ მომსახურებას რომელიც ჩვენ გვაგვაჩნია. და ეს იქნება პირველი სიტყვა კუთხით და წლის ბოლოს ამას დავაანონსებ, რომ ჩვენ ზაგვრიქნება ეს. მიგეულდებით სტუდიაში ჩემს კოლეგებთან ერთად წარმატებები TBC ლიზინგზე.
საზავაბაშიძემ აბსოლუტურად სწორად აღნიშნა, TBC ლიზინგის ისტორია თამდევია საქართველოს ისტორიის, თამდევია მინიმუმ ქართული დამოუკიდებელი საფინანსო სისტემისა და მოხარულები ვართ, რომ ამ კომპანიას ესეთი მნიშვნელოვანი და კარგი მაჩვენებლები აქვს. ულოცავ ძალიან საინტერესო გუნდს TBC ლიზინგისას იუბილეს 15 წლის იუბილეს ულოცავ გაგა გოგუას TBC ლიზინგის გენერალურ დირექტორს, მადლობა მას მოგზაურობისთვის, გავაცილებთ იუბილარი კომპანიის გენერალურ დირექტორს და მალე დაგიბრუნდებით რეკლამის შემდეგ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. კომპანია ტესლამ არეგულირებლის მიერ დაწესებული სანქციების შემდეგ ახალი აღმასრულებელი დირექტორი შეარჩია ავტომწარმოებელს ელონ მასკის ნაცვლად რობინ დენჰოლმი უხელმძღვანელებს. ის ტესლას ბორდის წევრებს შორის 2014 წლიდან ირიცხება. 1962 წელს არის დაბადებული და რამდენიმე მნიშვნელოვან პოზიციაზეც მუშაობდა. Juniper Network-ში გავიდა CFO-ს პოზიციას, ასევე იყო Toyota-ში 7 წლის განმავლობაში, შემდეგ უკვე ტესლას შეუერთდა. კომპანიას და ელონ მასკს 40 მილიონი დოლარის გადახდა მოუწიათ და სანქციის მიხედვით ანტრეპრენერი გარკვეული პერიოდით აღმასრულებლის პოსტსაც ჩამოშორდა. ამასობაში დიდ ბრიტანეთს 2 წლის განმავლობაში ყველაზე კარგი კვარტალი ჰქონდა. ბლუმბერგის მონაცემებით მისი მთლიანი შიდა პროდუქტი 0.6%-ით გაიზარდა, რაც ბოლო 2 წელიწადში ყველაზე კარგი შედეგია. არსებული ინფორმაცია სახელმწიფო სტატისტიკის სამსახურიც ადასტურებს. STAS წინ უძღვება დადებითი სტიმულების გაჩენა აპრილისა და ივნისის თვეში, რომელიც გამოიხატებოდა საყოფაცხოვრებო ხარჯის გაზრდაში და ასევე მსოფლიოს ჩემპიონატით ფეხბურთში, რომელიც ბლუმბერგის თქმით ერთ-ერთი გადამწყვეტი როლის თამაშებელი იყო ამ შემთხვევაში. შენ თამდევი არის, მაგრამ აი ყველაფერი დანარჩენისთვის ჩემოზაზა, პაცებულო მაყურებლებო. ამ ქვეყანას რაც უკვე BMG-ს და Forbes-ის საერთაშორისო მიმოხილველი სტატუსით ალექსი პეტრიაშვილი მოევლინა, რომელიც დღეს თავის ტრადიციულ რუბრიკას წარმოგვიდგენს, ბუკა დილამშვიდობის წარმატებული ეთერი და ვიცი რომ დიდი ბრიტანეთით ვიწყებთ თან ცხელცხელია და ცინცხალი. დიდი ბრიტანეთი მოგესალმებით, მივესალმებით მაყურებელს. დიდ ბრიტანეთში ყველაზე მთავარი თემა ევროკავშირთან მიმართებაში Brexit-ის დოკუმენტი. Sad არის დღეს დაიდება ესე ვთქვათ მინისტრთა კაბინეტის ხდომაზე, შერაცხეს ეგრევე დღევანდელი დღე როგორც ტერესა მეის
განკითხვის დღე და ასევე ესე ვთქვათ ჭეშმარიტების საათი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ არის მრავალი სათაური ქონდა ნამდვილად მინისტრთა კაბინეტის წევრები იკრიბებიან პროცედურა ასეთია ჯერ მინისტრთა კაბინეტში უნდა მოიპოვოს სრული მხარდაჭერა ტერესა მეი არსებული ინფორმაციით აღარაპირებს ახლა ბევრი მოკიბვის ესე ვთქვათ და ბევრი კიდე წვალების ამ დოკუმენტის შიგნით, იმიტომ რომ დროში ძალიან გაჭედილები არიან ამ სიტყვას ვიხმართ და შესაბამისად დღეს იქნება პირველ რიგში დიდი ბრიტანეთის მთავრობის მხარდაჭერის მოპოვებაზე მსჯელობა არ არის იქ ერთმნიშვნელოვნად ყველა კაბინეტის ყველა წევრი ჩამოყალიბებული იმასთან დაკავშირებით თუ რამდენად კარგია ეს ბრექსიტის დოკუმენტი დიდი ბრიტანეთისთვის იცით თქვენ რომ თავარი პრობლემა არის ჩრდილოეთ ირლანდიასთან და ირლანდიასთან დაკავშირებული იქ რაღაცა ჩეკპოინტები სასაზღვრო ზონის საბაჟო კავშირებში არსებობის შესახებ ამ საკითხს აქვს ცენტრალური ადგილი ეს იქნება მნიშვნელოვანი თემა მუდმივი წარმომადგენლები დღეს ბრიუსელში განიხილავენ ასევე ანალოგიურ დოკუმენტს ტექნიკურ დონეზე ესე ვთქვათ დოკუმენტი მზად არის თუ კი ეს იქნება ბრიტანეთის მთავრობის მიერ მოწონებული, შემდგომ უკვე იქნება აუცილებელი ბრიტანელი პარლამენტარების მხარდაჭერის მოპოვება, არ არის აქაც მარტივად და იოლად საქმე, ამას ყავს ბევრი ოპონენტები, სადაც არიან არა მხოლოდ ესე ვთქვათ ლეიბორები, არამედ კონსერვატორებში თვითონ შიგნით არის ძალიან ბევრი კითხვები ამ დოკუმენტთან მიმართებაში. უახლოესი მნიშვნელოვანი თარიღი ამ თვალსაზრისით არის 25 ნოემბერი სავარაუდოდ იქაც არ გამოუცხადებია იმათ დამარჯვანიას ჯერ შეიძლება იყოს ესე ვთქვათ ვადამდელი საგანგებო ევროკავშირის სამიტი, სადაც ეს დოკუმენტი შეიძლება განიხილონ და საბოლოო ჯამში მივიდნენ რაღაც გარკვეულ შეთანხმებამდე. ეს ტექსტი არის ტექნიკური ხასიათის, ხო როგორც ეს ტექსტი, რა თქმა უნდა, ეს ტექსტი არის მოიცავს ძირითად ნაწილებს და ძირითად ელემენტებს, რაზეც ესე ვთქვათ, უნდა იყოს კი ნამდვილად განქორწინების ტექნიკური მხარე არის, ვის რა დარჩება, ესე ვთქვათ და ვინ რითი დაიშლება. განწყობები არის იქითკენ რომ არ არსებობს მეორე რეფერენდუმის ესე ვთქვათ ჩატარების პერსპექტივა გამორიცხულია. მიუხედავად იმისა რომ მედია სულ ატიტულებს ხოლმე ამ თემას, გონი ხაზზე გადაეცა. პერიოდულად არის, მაგრამ ძალიან მკაფიო განცხადებები გაკეთა დიდი ბრიტანეთის ხელისუფლების მხრიდან, რომ არავითარი მეორე რეფერენდუმი არ იქნება, ისინი პატივს სცემენ იმ გადაწყვეტილებას, რომელიც მიღებულ იქნა 2 წლინახევრის უკან და შესაბამისად ეხლა უკვე არის რომ ან შეთანხმებოდ გადის დიდი ბრიტანეთი და მერე დროთა განმავლობაში რეალურად ერკვევიან ვითარებაში და ურთიერთობებს იქიდან გამომდინარე აწყობენ ან რაღაცა დოკუმენტზე შესაძლებელი გახდება შეთანხმება ყველა შემთხვევაში 29 მარტს დიდი ბრიტანეთი დატოვებს ევროკავშირის შემადგენლობას და ამისთვის უკვე მორალურადაც, ტექნიკურადაც ძალიან ბევრი თვალსაზრისით მხარეები უკვე პრინციპში მომზადებული არიან. დოკუმენტიც ძირითადად მნიშვნელოვანწილად შეთანხმებული იყო ის რამდენიმე ელემენტის გათვალისწინებით თუ მოხდა შეთანხმება უკვე პრინციპში შესაძლებელი იქნება. ახლა თავარი არის რომ შეგნით ბრიტანეთში მოიპოვოს ამ ხელშეკრულებამ როგორც უკვე აღნიშნე მხარდაჭერა როგორც მთავრობის წევრები. ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია საერთოდ ზოგადად დიდი ბრიტანეთის გასვლა მე პირადად არ მივესალმებოდი მნიშვნელოვანია ევროკავშირის ერთიანობა ევროკავშირის ერთიანობაზე საუბრობდნენ ასევე გასულ კვირა დღეს როდესაც 100 წლის ესე ვთქვათ პირველი მსოფლიო ომის 100 წლის დასრულების 100 წლის თავს აღნიშნავდნენ ძალიან ისეთი ღონისძიება გამოდგა თითქოს რაღაცა ცერემონიალური ღონისძიება უნდა ყოფილიყო მაგრამ შეფუთული იყო ძალიან სერიოზული გზავნილებით, პასუხებით, ჟესტიკულაციებით, საპროტოკოლო ნიშნებით ესე და ნიშნის მოგებებით, ესე ვთქვათ, ისე რომ დაიტვირთა ეს რაღაცა ერთი ცერემონიალური ღონისძიება იმდენად სერიოზულად, რომ ეხლა იქიდან წამოყოლებული უკვე აეწყო. ამას წინ უსწრებდა უბრალოდ რამდენიმე დღით ადრე
საფრანგეთის პრეზიდენტმა მაკრონმა განაცხადა, რომ ის მხარს უჭერს და რჩება ერთგული იდეის ევროპული არმიის შექმნის შესახებ. არ ამგონია, რომ ეს გადაცდომა ან წამოწდენა ყოფილიყო, რომ მათ მოუწევთ უნდა იყვნენ მზად, რომ თავი დაიცვან რუსეთისგან, ჩინეთისგან და თუნდაც ამერიკის შეერთებული შტატებიდანაც კი იყო საუბარი კიბერშეტევებზე, კიბერსივცეში. ეს საინტერესოა ამ შემთხვევაში ამერიკულმა მხარემ და ტრამპმა როგორ გაიგო მაკრონის ეს მესიჯი და რეაქციები ბევრმა იცის, თუმცა ვინც არ იცის, შეგვიძლია უფრო მეტი უთხრათ. ტრამპის ნახევარსფეროში, ერთ ნახევარსფეროში ამოხდა ეგრევე კალკულაცია და უკან შეუბრუნა პასუხი, რომ მაგან ჯობია ის დაითვალოს, რამდენის გადახდა უწევს ნატოში, ესე ვთქვათ, უსაფრთხოების გასაძლიერებლად, რასაც ჩვენ ვიღებთ ჩვენს თავზეო. ამაზე ფიქს ეს არის მისთვის გამოდგა insulting ეს იყო შეტევა შეურაცხყოფელი ამერიკის შეერთებული შტატებისთვის და ამ განწყობით ჩავიდა ესე ვთქვათ პარიზში ამინდიც ნამდვილად არ უწყობდა ამ ყველაფერს ხელს ისე ვთქვათ ცერემონიალური განწყობისთვის ნამდვილად მაგრამ ურთიერთდაპირისპირების აბსოლუტურად იდენტური და რელევანტური ამენდი იყო იმიტომ რომ საკმაოდ ცივი შეხვედრების აი მთელი რიგი იყო და მაკრონი ძალიან ცდილობდა ეს ჩემი მოგონილი არ არის მუხზე ხელიც კი ჩამოადო მასშტაბია იყო კადრებთან არაერთხელ ეს მაგრამ არ გაჭრა რომ მაგრამ ამაოდ შევხედავთ კი ბატონო ამაოდ ძალიან ბრაზიანად ჩავიდა და მთელი ეს პროცესი გაატარა ძალიან ისე, იმიტომ რომ ვარი თქვა სხვათა შორის ამერიკელი სამხედროების სასაფლაოზე მისასვლელად და გვირგვინის დასადებად პირველ დღეს აქედან გაბრაზებული გამოვიდა ამ შეხვედრიდან და ვარი თქვა და გააგზავნა თავის აპარატის უფროსი ჯონ კელი 4 ვარსკვლავიანი გადამდგარი გენერალი და ასევე მოქმედი მარინების ესე ვთქვათ გენერალი დანფორდი თუ კი წვიმა ესე ვთქვათ მათთვის არ იყო ესეთი შემაფერხებელი რატო უნდა ყოფილიყო პრეზიდენტ ტრამპისთვის ამაზე დიდი კრიტიკა წამოვიდა სხვათა შორის ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის მისამართით მეორე დღეს ის მაინც დაესწრო მაინც მიიღო ამ ცერემონიაში მონაწილეობა მაგრამ ამასობაში ესე ვთქვათ ეს ეპითეტების ურთიერთგაცვლას, აღაცების ღონისძიებების ჭაშლას კიდევ დაემატა ის რომ მთავარ ცერემონიაზე ტრიუმფალურ თაღთან მთავარ ცერემონიაზე ყველა ერთად მივიდა ამ დრომდე ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი იყო ერთადერთი ვინც თავისი ავტომობილით გადაადგილდებოდა უსაფრთხოების მიზნებიდან გამომდინარე და ამას კიდე დაემატა კეთროვანი პუტინი ესეც ჩემი შეთქმეული არ არის ესეც მყინვარე რუსი პოლიტოლოგი არის ლილია შევცოვა რომელმაც ზოგადად ესე ვთქვათ შეფასება ნამდვილად ზუსტი შეფასება არის მე თუ მკითხავთ კეთროვანი პუტინი აქ შედგა გარკვეული შეჯიბრი. პუტინს მიეცა შესაძლებლობა თავისი ახალი ლიმუზინით ჩასულიყო და ამის დემონსტრირება მოეხდინა, მაგრამ მაინც 4 წუთით ყველა ტრამპზე გვიან მივიდა, ტრამპი ყველა სხვა დანარჩენზე გვიან მივიდა და საბოლოო ჯამში რეალურად გამოვიდა ისე რომ ის 4 წუთი ყველა ელოდებოდა ყველა ერთად ძალიან საინტერესო ფოტოგრაფიების კოლაჟი იყო ფანტასტიკური სხვათა შორის დამოკიდებულება ერთმნიშვნელოვნად გამოიხატა ევროპელი ლიდერების მაკრონის გერმანიის კანცლერის მერკელის მის მიმართ როცა დაბრუნდა სხვათა შორის პუტინი ჩაატარა უშიშროების საბჭოს თომა და უპატაკა თავის უშიშროების საბჭოს წევრებს მოკლევადიანი ესე ვთქვათ კონტაქტების შესაძლებლობების შესახებ რეალურად გარიყულია საერთაშორისო თანამეგობრობიდან ის რაც დიდ ბრიტანეთში ხდება რომ დაუბრუნდეთ ერთი წამი დიდ ბრიტანეთს 700-მდე ადამიანის ოლიგარქის საქმე შეისწავლება რეალურად მათი შემოსავლების კანონიერებასთან დაკავშირებით იცლება როგორც ამბობენ ლონდონი ცუდი დაღი დაუდგათ მილიარდერებს
მონაკოში და ისრაელის მოქალაქეობისკენ ილტვიან ნამდვილად და საერთოდ ზოგადად ვინც აქედან კიდე ილტვის და ისრაფის და თქვენი მოგონებებით ცხოვრობს და ცოცხლობს, მინდა გითხრათ, რომ კეთროვანებს ნუ შეუერთდებით, აზრი არ აქვს, იქიდან გარბის თვითონ ხალხი 10 მილიარდი დოლარი გავიდა მარტო ოქტომბრის განმავლობაში ინვესტიციების სახით. რო დაუბრუნდეთ პარიზიდან ესე ვთქვათ, ფრიად განრისხებული წამოვიდა დონალდ ტრამპი და ძალიან ძიმე ტვიტ შეფასებები გააკეთა, ესე ვთქვათ, მაკრონის მიმართ, მოკლე და ბასრი. კი, თავისი გაჭირვებიაო, მისი ყველაზე დაბალი რეიტინგია 26%, 10% უმუშევრობა. ჩვენ არ ყოფილიყავით ამერიკელებიო, საერთოდ გერმანული სასწავლებლად იყვნენ გამზადებული ფრანგებიო, მეორე მსოფლიო ომს გულისხმობდა და საერთოდ კიდევ ერთხელ ვურჩევ, რომ ამერიკის მისამართით რაღაც ამ კომენტარების კეთებას მე ტრამპმა, მაკრონმაც თვითონ მთელი თავისი გამოსვლები და ის ღონისძიებები, როგორც ასეთი აწყო პატრიოტიზმი versus ნაციონალიზმი და ნაციონალიზმი აგრესიული ფორმით ნიშნავს პატრიოტიზმის ღალატს. ტრამპმა აქაც საკონტროლო გასროლა გააკეთა, გაუმარჯოს იმას, ვინც ნაციონალისტად მიიჩნევს თავს, სხვათა შორის ფრანგები ყველაზე დიდი ნაციონალისტები არიან და ღმერთმა ხელი მოუმართოთო, მან თავის შუალედური არჩევნების კამპანიის დროს არც უარყო და პირიქით, ამით ესე ვთქვათ, ბრავირებდა, რომ ის არის დიახ ნაციონალისტი და ევროპაში ამას ერთნიშნულოვნად აფასებენ, რომ ძალიან სერიოზული ტალღა მოაქვს ამას ნაციონალისტური განწყობების. ბოლოს დააყოლა ისე make France great again, ანუ კი, რა თქმა უნდა, ეს ახლა ნელ-ნელა ესე ვთქვათ, ფრანჩაიზინგი უნდა გააკეთოს, იმიტომ რომ სხვადასხვა ქვეყნის ნაციონალური ლიდერებმა ესე ვთქვათ, აიტაცეს ეს და წამოვიდა ნელ-ნელა make Georgia great again, make France great again და კაცი არის ბრენდი შეუძლია ეს აქედან პატენტიც გაყიდოს. მაგრამ მაკრონს ხარი დაუჭირა მერკელმა გუშინ ევროპარლამენტის წინაშე გამოსვლისას მან ასევე ხაზგასმით ისაუბრა ევროპულ ღირებულებებზე, იმ მნიშვნელობაზე თუ რამდენად მნიშვნელოვანია ევროკავშირის ერთად ყოფნა და ერთად დგომა და მხარი დაუჭირა ევროკავშირის არმიის შექმნის იდეას, რომელსაც ლობირებს ინტენსიურად მაკრონი. ერთი წუთით გავაკეთებ მიმოხილვას. უბრალოდ ეს არის ევროპული ინტერვენციის ინიციატივა მაკრონის მიერ გახმიანებული 2017 წელს სორბონაში, რომელსაც ყავდა ამ დრომდენ 7 ნოემბრამდე ყავდა 9 მხარდამჭერი დიდი საფრანგეთის ჩათვლით, მათ შორის სხვათა შორის დიდი ბრიტანეთის პირველი ღონისძიება, ესე ვთქვათ, ამ ევროპული EI2, ესე ქვია, ევროპული ინტერვენციის ინიციატივის შედგა ივნისში და უკვე 7 ნოემბერს, როგორც საკრალური თარიღია 7 ნოემბერი, გაიმართა ამ 9 ქვეყნის თავდაცვის მინისტრების შეხვედრა პარიზში, მათ შორის არიან ბელგია, დანია, ესტონეთი, ესპანეთი, პორტუგალია, გერმანია, საფრანგეთი, იტალია და შეუერთდა მათ ამ 7 ნოემბერს კიდევ ფინეთი. ეს არის 10 ქვეყანა. ექსპერტები ძალიან პესიმისტურად უყურებენ საერთოდ რამე ახლო მომავალშიც კი რაიმე პერსპექტივას ამ ევროპული არმიის შექმნის. მართალია ეს ინიციატორები ამტკიცებენ, რომ ეს არ არის ნატოს წინააღმდეგ მიმართული და არც ამერიკის შეერთებული შტატების და არავის წინააღმდეგ ბუნებრივია, მაგრამ უბრალოდ ევროპას, რადგან ასეთი დამოკიდებულება ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდანაც, უბრალოდ ევროპას უნდა დემონსტრირება მოახდინოს ევროპამ, რომ მას ძალუძს საკუთარი თავის დაცვა, საკუთარი უსაფრთხოების პრობლემების გადაჭრა და მოგვარება. შენ როგორ გესახება ახალმოვალში ამერიკის გარეშე ევროპის დაცვა? ეს რაღაც ანუ აბსოლუტურად ახალი თეორიულად რო წარმოვიდგენოთ, სივრცე იქნება, ხო? ანუ ამდენად შესახები წარმოგვიდგენთ, ხო? პატივისცემით, ჩემი ძვირფასი ევროპელი მეგობრების მიმართ უახლოესი დეკადების განმავლობაში წარმოუდგენლად მიმაჩნიან საერთოდ, რომ ევროპელებმა
შეძლონ დამოუკიდებლად ამ გადაწყვეტილების მიღება და ჩამოყალიბდნენ იმაზე თუ რა ბიუჯეტი ჭირდება, ჩამოყალიბდნენ იმაზე როგორი უნდა იყოს ეს მართვის მექანიზმი, ვინ გამართავს ამას, რა არის ეს, მე დუბლირება მაინც ყველა შემთხვევაში, რაც არ უნდა იძახო, რომ ნატოს წინააღმდეგ არ არის მიმართული და არის და კარგი დანამატი, ყველა შემთხვევაში იქნება დუბლირება და ეს ტრადშობილი ინიციატივა ჩემი გადმოსახედიდან ერთი მოგზალებული აზრის გამოთქმის უფლება მაქვს ნამდვილად და არ ვერ ხედავ ძალიან დიდ პერსპექტივას ამ თვალსაზრისით მიუხედავად იმისა რომ საფრანგეთი და გერმანია ასე ინტენსიურად არიან ჩართულები აი ამ ინიციატივის ლობირებაში რაც ჩვენი ოთხშაბათის შეხვედრების მუდმივი თამდევი ეს მიკრობლოგი არის რუსული დაზვერვის ჩავარდნა, რომელსაც ყოველ გადაცემაში ვახსენებს. თითქმის ამ კვირას სად ჩავარდნენ და რამდენად ხმაურში არიან ჩავარდნილები. ყველა შეგახსენებთ, გახსოვთ როგორ ჩაუხტა მაშინ რა ქვია ქორწილში დიდი თაიგული სხვათა შორის და თაიგული ესეთია შარიანი ნივთია ამ ბოლო პერიოდში და ამ თაიგული ჩაუხტა ქორწილში ავსტრიის საგარეო საქმეთა მინისტრს და ეხლა ავსტრიის საგარეო საქმეთა მინისტრმა უარი განაცხადა რუსეთში ვიზიტზე ჩაშალა თავისი ვიზიტი, იმიტომ რომ დიდი ხნის წინ ასე ვთქვათ და რეკრუტირებული მზვერავი აღმოაჩინეს ბრიტანელების დახმარებით სხვათა შორის უკვე მეორეც აღმოაჩინეს ამაზე ავსტრიული ესე ვთქვათ ოფიციოზი ძალიან ხმამაღლა და დიდი შეშფოთებით საუბრობს ძალიან სერიოზულ დოკუმენტაციასთან ჰქონდა წვდომა ამ მეორე მზვერავს განსაკუთრებით შპიონს და თუ გადავავლებთ ამ სერიას ჩავარდნების ავსტრიაშიც კი სადაც ესე მყარა წნარად და კარგად გრძნობდნენ თავს რომ ქორწილებში დადიოდნენ იქაც კი ძალიან სერიოზული ჩავარდნები სახეზია საერთოდ დამოკიდებულება რუსეთთან მიმართებაში დამოკიდებულება არის როგორც აი მართლაც ზუსტი სახელი არის როგორც კეთროვანი მათთან არც კონფერენციების ჩატარება უხარია აღარც დავოსში იწვევენ მათ მილიარდერებს აღარც რუსულ საღამოების მოლოდინი აქვს და ბალერინების უშანკებით ესე ვთქვათ ცეკვის ესე ვთქვათ წარმოდგენა და ესე ვთქვათ ინტერესი და საერთოდ როგორც პარტნიორები როგორც აზრის და იდეის შემქმნელები მათ მიმართ დამოკიდებულება არის ძალიან მძიმე წარმოუდგენელია ამას არათვით ცნობიერებს თვითონ რუსეთის ხელისუფლება, მაგრამ ეხლა რეალურად ან უნდა იფიქრონ მის შემცველზე, ან უნდა იფიქრონ რეალურად ისეთ მნიშვნელოვან და სოლიდურ ცვლილებებზე, ეს ყველაფერი ჯერ კიდევ წინ არის, მანამდე უამრავი დიდი ღონისძიება, მაგრამ ერთი რომ არ აღნიშნო ერთი წინადადებით, არ იქნება ეს სწორი ამასობაში პარალელურად მიდის ჩვენი ტოჩინოშინი იგებს და სუპერმძიმე წონოსნების ამერიკის შეერთებული შტატების და ჩინეთის ასე ვთქვათ შესაძლო ყინულის ლობაზე არის საუბარი ამის კარგი ნიშანი იყო პეკინში, ბეიჟინში იყო ჩასული დიპლომატიის გურუ 95 წლის ჰენრი კისინჯერი, რომელიც შეხვდა პრეზიდენტ შის იყო დიდი ეპითეტების ურთიერთგაცვლა, ეს არის ყველაზე ცნობილი, ყველაზე ძლიერი რეალისტი დიპლომატიაში და თავის საყვარელ ადგილს ამ ჩინეთთან თავისი სენტიმენტები და დამოკიდებულება აქვს და ჩინელებსაც მის მიმართ. მან წაიღო უკან ვაშინგტონში გზავნილი, რომ ჩინეთი მზად არის გარკვეული დათმობებისთვის, მზად არის რომ სავაჭრო ომში რაღაცა დათმობებზე წავიდეს, თუმცა ამასთან დაკავშირებით ვიცე-პრეზიდენტ პენსის ძალიან ხისტი განცხადება გახსოვთ გამოსვლა ჰადსონის ინსტიტუტში, მას მეერეც ეხლა, როდესაც მიემართებოდა წყნარი ოკეანეთის ქვეყნების ლიდერების თანამშრომლობის ორგანიზაციის სამიტზე, მან გზად განაცხადა, რომ ამერიკის შეერთებული შტატები მზად არის ყველაფრისთვის, ცივი ომისთვისაც მათ შორის ჩინეთთან, ეს ბუენოს აირესში დიდი ოცეულის შეხვედრა არის
ერთ-ერთი ყველაზე კარგი თუ ბოლო არა, ვციტირებ ამერიკის შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტს, შანსი ჩინეთისთვის, რომ უკან დაიხიოს პირველი სავაჭრო ტარიფებთან დაკავშირებით, მეორე სამხრეთ ჩინეთში გადაადგილებასთან დაკავშირებით, მესამე ეს არის ინტელექტუალური საკუთრების მოპარვა არის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი მტკივნეული თემა რეალურად და ჩინური ბაზრების გახსნა. ასე რომ შობამდე კიდევ ძალიან სერიოზული ტანგოც იქნება. მეგონოთ რომ არგენტინა თავისას იზავს. არგენტინა თავის გავლენას მაინც მოახდენს ალბათ რაღაცას ნახავთ და იქ შედგება 30 ნოემბერს არის დაგეგმილი. მანამდე კიდე ბევრი მოვლენები სრულიად ბობოქარეკვირა გამოვიდა ამ ამ კვირაში მაინც გვეცოდინება ჩვენი არჩევნებიც, ხო? მე თქონს. აი ოპტიმისტურად თუ ბუკა დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. წარმატებული დღე. არ დაგვასწრებს. ხო, ნუ თუ გაგვასწრებს და აგერვართ, ბუკა გაგვაგებინებს და შემოვარდებით მე ეთერში და კიდევ ერთხელ ვაუწყებთ იმ კონკრეტული მომენტისთვის მსოფლიო როგორც ასეთი, როგორ გამოიყურება ალექსი პეტრიაშვილის თვალით. გავთ რეკლამაზე და სულ მალე რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. საქართველოს პარლამენტში ანტიდემპინგური კანონის მიღების შესახებ მსჯელობა დაიწყო. კერძო სექტორს თავისი მოთხოვნები აქვს და ამ მოთხოვნებზე თავისი არგუმენტები არსებობს უკვე მეორე მხრიდან. ბიზნესამბები და ბიზნეს ასოციაცია ერთ აზრზე არიან და ხელოვნური მექანიზმებით ბაზრის შეზღუდვის სურვილს არ იზიარებენ. მართულ გუნდში მოსაზრებებს ჯერ ისმენენ და გადაწყვეტილების მიღებამდე პოზიციების შეჯერებაზე მუშაობენ. გოგბერაშვილმა მოისმინა დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტის ფარგლებში გამართული დისკუსიის მონაწილეებისგან და მათი მოწინააღმდეგეებისგან არგუმენტები და ერთ სიუჟეტში მოუყარათ. გაგრძელდება ესეთი არა კონკურენტუნარიანი ფასების შემოტანით, დემპინგური ფასების შემოტანით ირანული არმატურის, ჩვენ შეგვექნება საკმაოდ სერიოზული პრობლემები. აუცილებელია, რომ მთავრობამ დაიცვას საკანონმდებლო ბაზით თავისუფალი ბაზარი ისეთი დარღვევებისგან, რომლებიც არაკეთილსინდისიერად შემოდიან ბაზარზე. სწორედ არმატურისა და ცემენტის მწარმოებლების მიერ დემპინგზე საუბრის შემდეგ გადაწყვიტა დარგობრივმა კომიტეტმა ემსჯელა ანტიდემპინგური კანონმდებლობის მიღებაზე, რომელიც ეკონომიკის სამინისტრომ წლების წინ მოამზადა და ამ დრომდე თაროზედებს. ცალკეული ბიზნესმენებისგან განსხვავებით ნეიტრალური პოზიცია აქვს ბიზნეს ომბუდსმენს. ბაზრის კომპლექსური შესწავლის გარეშე ირაკლი ლექვინაძე ამ ეტაპზე ბაზრის ხელოვნური შეზღუდვის მომხრე არ არის. იმპორტის ხელოვნურ შეზღუდვაში საფრთხეებს ხედავს საქართველოს ბიზნეს ასოციაციაც. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ბაზარზე უნდა იყოს ხარისხიანი პროდუქცია და ხარისხის კონტროლი იმ პროდუქციაზე, სადაც ეს არის აუცილებელი, უნდა ხორციელდებოდეს. რადგანაც უხარისხო პროდუქციისგან იყოს ბაზარი დაცული, თუმცა ბაზრის შეზღუდვა ხელოვნური მექანიზმებით ჩვენთვის ამ ეტაპზე მისაღები ნამდვილად არ არის. ჩვენ თუ გვექნება შესაბამისი მტკიცებულებები, შესაბამისი დოკუმენტები, რომ ადგილი აქვს ან შეიძლება ადგილი ჰქონდეს დემპინგს, ამ შემთხვევაში ვფიქრობთ, რომ გონივრული იქნება მსჯელობა ანტიდემპინგურ ღონისძიებაზე. ნებისმიერ სხვა შემთხვევაში, ნებისმიერ სხვა ვითარებაში, ნებისმიერი რეგულაცია, რომელიც მიმართული იქნება იმპორტის ხელოვნური შეზღუდვისაკენ, ჩვენი აზრით დააზარალებს როგორც ადგილობრივ ბიზნესს, დააზარალებს ინვესტიციას, დააზარალებს ქვეყნის საინვესტიციო გარემოს და რაც ყველაზე მთავარია, დააზარალებს თითოეულ მოქალაქეს. პირველ საკომიტეტო მოსმენაზე კანონმდებლობის მიღებაზე ვერ შეთანხმდნენ, თუმცა ეკონომიკის სამინისტრო მზად არის, თუ საზოგადოების დაკვეთა იქნება პარლამენტში კანონპროექტის ინიცირება მოახდინოს. ჩვენ მზად ვართ ასევე, რომ სანამ პარლამენტში ეს წარმოდგება, გავაგრძელოთ კონსულტაციების რეჟიმში, როგორც კერძო სექტორის წარმომადგენლებთან, ასევე ყველა დაინტერესებულ მხარესთან, რომ მაქსიმალური ჩართულობა იყოს და კონსენსუსი არსებობდეს საზოგადოებაში, რომ რეალურად ეს კანონი არის საჭირო ქვეყანაში და ჩვენც ვფიქრობთ, რომ თუ ეს დაკვეთა არის საზოგადოებისგან, თუ ეს დაკვეთა მოდის ყველა დაინტერესებულ მხარისგან, ამ შემთხვევაში მზად ყოფნას გამოთქვამთ, რომ აღნიშნული კანონპროექტის ინიცირება მოახდინოთ პარლამენტში. რომან კაკულიამ განხილვის დასრულებისას განმარტა, რომ კანონმდებლობის მიღების წინააღმდეგი არც ერთი მხარი არ არის, თუმცა აღსრულების ნაწილში ხედავენ პრობლემებს. კაკულია არ გამორიცხავს, რომ ჯერ ქვეყანამ მიიღოს კანონმდებლობა და ბაზრის დაცვის სხვა მექანიზმებზე მსჯელობა შემდეგ გაგრძელდეს. ერთი თემაა, რომ არსებობს ინსტიტუციონალური სირთულეები, მეორეა თემა, რომ კვალიფიციური კადრი შეიძლება იმ თავითვე არ იყოს აქ, არის მესამე თემა, რომ თუ ჩვენ წავაგებთ დავას ამ კუთხით, რომელიმე ქვეყანასთან
აქ ჯარიმებია გადასახდელი, საუბარია იმაზე, რომ შესაძლებელია მოხდეს სარგისებული ასახვა ჩვენ რომ ჩავკეტად რომელიმე ქვეყნის მიმართ რაიმე პროდუქტს მანაც შეიძლება განახორციელოს იგივე კონდიციები, მაგრამ პრინციპში მაინც პასიური კანონია, რომელიც მიღებას ავტომატურად მის ამოქმედებას არ ნიშნავს. ამიტომ ეს გზა ჩვენ გასავლელი გვაქვს, ჯობია რომ კანონი მივიღოთ ჩემი აზრით და მე თანდათანობით ჩვენ ვიზრუნებთ იმაზეც, როგორ შეიქმნება ინსტიტუციონალურად ის კვალიფიკაცია, რომელიც კანონის ამოქმედებასთან იქნება დაკავშირებული. ჩემი აზრით, ჩვენ გვაქვს ადგილი რაღაცა თავისუფალი ბაზრით, იდეით მე ვიტყოდ დაკომპლექსებულ ადამიანებთან ზოგიერთ შემთხვევაში. ქართველი მწარმოებლები ირანულ მხარეს დემპინგის გარდა დაბალი ხარისხის ირანული პროდუქციის ქართულ ბაზარზე შემოტანაშიც ადანაშაულებენ, რასაც იმპორტიორთა ნაწილი კატეგორიულად არ ეთანხმება. წარმოქმნილი აზრი იყო ის, რომ ირანული პროდუქცია არ არის ხარისხიანი, რაც არ ვეთანხმებით, რა თქმა უნდა. ჩვენ ყველა ის მოთხოვნა, რასაც ფიქრობს სააგენტო მიიღებს და ძალაში შეუშვებს 15 ნოემბრიდან, ყველაფერი გვაქვს აბსოლუტურად. შეგვიძლია წარმოადგინოთ ის ხარისხის დოკუმენტები, რომელიც ევროკავშირის მიერ არის გაცემული. შესაბამისად, ჩვენ ხარისხზე პირიქით ჩვენი ინიციატივაა და ჩვენი ინტერესია, რომ ხარისხიანი პროდუქტით იყოს საქართველოს ბაზარი გაჯერებული. 15 ნოემბრიდან ძალაში შედის პროდუქციის უსაფრთხოებისა და თავისუფალი მიმოქცევის კანონში ცვლილებები, რომელიც პირველ ჯერზე შეეხება ისეთ სამშენებლო მასალებს, როგორიცაა ცემენტი, არმატურა, პლასტმასის მილები და ელექტროკაბელები. მათი კონტროლი საბაჟო პუნქტებზე განხორციელდება. რაც შეეხება ანტიდემპინგულ კანონპროექტს, მის ინიცირებამდე ეკონომიკის სამინისტრო ყველა მხარესთან კონსულტაციებს კიდევ ერთხელ გაივლის. კანონმდებლობის მიღების საკითხზე დარგობრივი კომიტეტი საქმის კურსში ჩააყენებს უმრავლესობასაც. კერძო სექტორი ხელისუფლებას ისეთი საკანონმდებლო ბაზის შექმნისკენ მოუწოდებს, რომ დაცული იყოს როგორც ადგილობრივი წარმოება, ისე თავისუფალი ბაზარი. კომენტარებიდან თლათ ვერ წარმოვიდგინე, მაგრამ მირჩევნია ბიზნესის ხმა ისმოდეს ამ სტუდიაში, როგორ წარმოუდგენიათ მათ ამ კანონმდებლობის მიღებამდე. დღეს ბიზნეს წარმოების რა ხელისშეცვლილ ფაქტორებზეა საუბარი. ამაზე ვისაუბრებთ ელენე გოგბერაშვილის სიუჟეტის ერთ-ერთ მთავარ გმირთან, ნუგზარ კაჩუხაშვილი, რუსთავის ფოლადის გენერალური დირექტორი, დღევანდელი საქმიანი დილის სტუმარია, მე მას მივესალმები დილამშვიდობის. მოგესალმებით, მადლობთ მოგზაურობის. პირველი კომენტარი ბატონ ნუგზარ, რაზეც მაინტერესებს არის, რომ ანტიდემპინგური კანონმდებლობის მიღება, შემდგომ არ ამოქმედება მე ვერ გავიგე მაშინ ეს მიღება რისთვის ხდება, ანუ კანონი იმისთვის არსებობს, რომ გარკვეული თამაშის წესები დააკონკრეტოს, განსაზღვროს, თუ არ არის ესეთი რამ დადგენილი, მაშინ რა აზრი აქვს ამ ტიპის კანონის მიღებას და ითხოვთ თუ არა თქვენ ამ კონკრეტულად ამ ნორმის ამოქმედებას. დასაკვირველია ეს კანონი უნდა იყოს მიღებული და საჭიროების შემთხვევაში, როცა არის მტკიცებულება, ის უნდა იყოს ამოქმედებული. ეხლა რაც ბატონ რომანმა თქვა, ამის ადმინისტრირება საკმაოდ რთული არის, წამყვან ქვეყნებს აქვთ ეს კანონი მიღებული, ყველა წამყვან ქვეყანას ეკონომიკის წამყვან ქვეყანას მსოფლიოში აქვს ეს კანონი მიღებული და მისი ადმინისტრირება და დამტკიცება მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში არის საკმაოდ რთული. მაგრამ ეს კანონი თუ არა გაქვს, საერთოდ რაზე არის ლაპარაკი, მე ვიტყვი რომ მთავრობის ფუნქცია რომ დაიცვას თავისუფალი ბაზარი არის ისეთი ფუნქცია რომ როგორც პოლიციამ უნდა დაიცვას ეს რიგი ქუჩაში. ინვესტიციებზე იყო აქ ლაპარაკი და მე ამაში უზარმაზარი გამოცდილება მაქვს უცხოური ინვესტიციების როგორც მიღებაში ასევე გაკეთებაში. ისე როგორც ტურისტი არ ჩამოვა ქვეყანაში, სადაც პოლიცია არ იცავს ქუჩაში წესრიგს, ისე უცხოური ინვესტიცია არ განხორციელდება ქვეყანაში, სადაც მთავრობა არ იცავს თავისუფალ ბაზარს. თავისუფალ ბაზარს. მაგალითისთვის გეტყვით, თავისუფალ ბაზარს, თავისუფალ წარმოებას. სხვადასხვა რაღაცა არის. მე მინდა ეს გავმიჯნო, ჩვენ არ ვითხოვთ რუსთავის მეტალურგიულ ქარხანა, არ ვითხოვთ სასათბურე პირობების შექმნას. ჩვენ ვართ საკმაოდ კონკურენტუნარიანი წარმოება. ამის მტკიცებულებისთვის გეტყვით იმას, რომ უკვე ჩვენი პროდუქცია იყიდება ამერიკის შეერთებულ შტატებში, ევროკავშირის ქვეყნებში, მათსავე ირანში, აგრეთვე აზერბაიჯანში და ყოფილ დსთ-ის ქვეყნებში, კორეაში, ინდოეთში. ესე იგი ეს უბრალოდ იმის დასამტკიცებლად მინდა თქვა, რომ ამდენ კონკურენტუნარიან წარმოებაა ჩვენ. თვითონ ირანში როგორ ახერხებთ აი ეგ მითხრათ, თან მათი პროდუქცია მე გიქმნით გარკვეულ პრობლემებს. კი ბატონო, ჩვენ შევდივართ ბაზრის პრინციპით, ისინი შემოდიან, იყენებენ განსხვავებას ოფიციალურსა და არაოფიციალურ კურსს შორის, რეალსა და დოლარს შორის. ანუ ისინი ყიდულობენ რეალად 1/13 ფასად არმატურას მოაქვთ საქართველოში, ყიდიან დოლარებში
და ქეშად მიაქვთ დოლარები ირანში, სადაც სამჯერ მეტი ღირებულება აქვს ვიდრე ის რეალები კონვერტაციისას, ვიდრე ის რეალები, რომლითაც მათ იყიდეს. ეხლა ამას ჩვენ ვერანაირად ვერ გამოვკლავდებით, იმიტომ რომ ეს არის არარაციონალური თამაშის წესები. ყველა ქვეყანამ რეგიონში აკრძალა ირანული არმატურის იმპორტი. ამ მიზეზით ბატონო, რასაც ბრძანებთ? კი ბატონო. აი ფინანსური ანგარიშტორების ამ მოდელის გამო. კი ბატონო, ესენი გვერდსრულია ნებისმიერი ბანკის სისტემას და ქეშით, ჩემოდნებით გადაადგილდებიან. ამას ჩვენ ვერანაირად ვერ შევწინააღმდეგებთ, ეს მთავრობის პირდაპირი ვალდებულება, რომ ჩვენი წარმოება დაიცვას ამისგან. მე გეტყვით, რომ რუსთავის მეტალურ ქარხანა იყო ერთ-ერთი ინდუსტრიის წინამძღოლი საბჭოთა კავშირში დაიშლებოდა. საბჭოთა კავშირში დაშლის მერე 15 წელი იყო გაჩერებული, იქურდებოდა ინდუსტრიული მასშტაბით. ჩვენ რო შევედით მის სამართავად 2011 წელს, დაგხვდა ცარიელი საამქროები. ჩვენ ჩავატარეთ რეაბილიტაციის პროგრამა, ინვესტიცია გაკეთა დაახლოებით 25 მილიონი დოლარის და დღეს ვართ ერთ-ერთი წამყვანი საწარმო, როგორც ყოფილ საბჭოთა კავშირის ტერიტორიაზე, ასე ევროპაში. ჩვენ გეგმა გვაქვს განახორციელოთ კიდე 25 მილიონი დოლარის ინვესტიცია დამატებითი, მაგრამ თუ ეს ჩვენი თავისუფალ ბაზარი არ იქნება დაცული, ჩვენ ამას ვერ განვახორციელებთ და კიდე ერთი რაღაც მინდა ვთქვა, რომ ჩვენ მიერ განხორციელებული ინვესტიცია გაცილებით უფრო მოგებიანია ქვეყნისთვის, რადგან ჩვენ აქ ვართ დიდი ხნით, ჩვენ ვაკეთებთ ძველ ინვესტიციებს და ჩვენი მოგება ამ ინვესტიციებისგან არ გაგვაქვს ქვეყნიდან. ისევ რეინვესტიციას გავაკეთებთ. მინდა შევეხო კიდე ერთ საკითხს. ჩვენთან დასაქმებულია დაახლოებით 2000 ადამიანი და იმ ფაქტმა, რომ ირანის არმატურამ 0-დან 25%-მდე 25% ბაზრის დაიკავა აპრილიდან ოქტომბრამდე, ესაა მე მგონი საგანგაშო. ეს უნდა ყოფილიყო საგანგაშო გზავნილი მთავრობისთვის, რომ რაღაცა ზომები მიეღო. აქამდე დღემდე არაფერი ზომა არ არის მიღებული, ირანული არმატურა თავისუფლად შემოედინება დემპინგური ფასებით საქართველოში. ბატონო გზა, ერთი კითხვა მაქვს თქვენთან, სანამ გადავალ. ეგ გასაგებია, ისე როგორც ინვესტიციებზეც, მადლობა ინფორმაციისთვის, მაგრამ მაინტერესებს, მანამდე იყო პრობლემა ტრამპის კვოტებთან დაკავშირებითაც, რომელმაც ასევე შეაფერხა ის ექსპორტის არეალი, რომელიც თქვენ კარგად რუსთავის მეტალურგიას კარგად ჰქონდა აწყობილი შეერთებული შტატების ბაზარზე. ამის პრობლემა იყო სამთავრობო ცვლილებები, კომუნიკაცია არ იყო იმ პერიოდში, როცა ჩვენ ამას აქტიურად ვაშუქებდით. დღეს ამ კუთხით არის თუ არა რაიმე წინსვლა, გულისხმობ, რომ შედგა თუ არა კომუნიკაცია მისიებს, საელჩოს დახმარებით, სხვებს შორის საიმისოთ, რომ ამ კუთხით მაინც ამოესუნთქა შედარებით რუსთავის მეტალურგიას, რომელიც საფრთხეს ხედავდა, რომ ამერიკის ბაზარი შეეძლო დაეკარგა. დიახ, ეს როგორც ჩვენ განვაცხადეთ, მარტში არის ორმხრივი პრობლემა ქონდა ამ რეგულაციის ამოქმედებას. პირველი, რომ ჩვენ ექსპორტს ვაკეთებთ ამერიკაში ფოლადის უნაკერო მილების და ამას შეეხო ეს 25%-იანი ბარიერი. საკმაოდ ტკივნეულია, დღესაც ეს გვაქვს, მაგრამ მთავრობა საკმაოდ აქტიურად მუშაობს ჩვენთან, ამერიკაში ჩვენი საელჩოს პრობლემა არის, ხო? პრობლემა არის და მე მგონი სადღაც ნოემბერში უნდა გადაწყდეს, რომ ჩვენ რუსთავის აქამდე ხო არ შეფერხებულ ხართ? არა, არ შეფერხებულ ვართ, ჩვენ ვაგრძელებთ ექსპორტს, მოგება გვაქვს ნაკლები, მაგრამ გრძელი ვადით ეს ვერ გაგრძელდება, ამიტომ ეს უნდა გადაწყდეს. ესეც გადასაწყვეტია. და მეორე პრობლემა, რომელიც ამერიკის ამ ტარიფების ამოქმედებას მოყვა, ეს არის, რომ ამერიკისთვის განკუთვნილი ფოლადი სჭარბი რაოდენობა შეიქმნა ჩვენ რეგიონში. იმიტომ რომ ამერიკაში ფოლადი გაქონდათ თურქებს და რუსეთის ფედერაციას დაახლოებით 5 მილიონი ტონის ოდენობით. ეს ძირითადად გადიოდა ხმელთაშუა და შავი ზღვის რეგიონებიდან. ეხა ეს ვეღარ გადის, ეგენი ცდილობენ მოიპოვონ ალტერნატიული ბაზრები და აქედან გამომდინარე ფოლადის ჭარბი წარმოება შექმნილი ამ რეგიონში. ერთ-ერთი გამოძახილი არის ეს ირანის იმპორტი. იმიტომ რომ ირანს შექონდა სხვადასხვა ქვეყნებში და სხვადასხვა ქვეყნებში შეტანას ირანიც ბატონო ჩანაცვლება ხდება. კი, რასაკვირველია. და კიდე ერთი რაღაცა მინდა მითხრა, გავუსვა ხაზი, რამდენად სასაცილო სიტუაცია არის. ესე იგი, ირანს მოაქვს არმატურა ჩვენთან სამი გზით, ესაა თურქეთის გავლით, სასონხეთის გავლით და აზერბაიჯანის გავლით. სამივე ამ ქვეყანაში არმატურა უფრო ძვირი ღირს ვიდრე ჩვენთან და იქ არტოვებენ. მოდიან ჩვენთან, აკ ყიდიან და მიდიან და საწვავს თავიანთ
სატვირთო მანქანებში ასხავენ იმდენს, რომ წამოსვლას და წასვლას ყოფნით, რომ აქ საწავით გაუჩერებლად. დასაკვირველია. მაგალითად გეტყვით, რომ თურქეთი ირანის ავტომობილებს არ უშვებს, თუ არ ჩაასხეს თურქეთის საწვავი. მაგრამ თუ ტრანზიტით გადის საქართველოში, არა პრობლემა გაიარეთ. სამუშაო ადგილებზე მინდა გავამახვილო ყურადღება, ჩვენ არა გვაქვს ბევრი დრო დარჩენილი, ჩვენ გვაქვს საწყობი ისეთი ცხოვრებაში არ ქონია, დაახლოებით 2 თვის მარაგი. რაციონალური გადაწყვეტილება ჩემთვის როგორც ბიზნესმენისთვის დღეს არის შემდეგი. გავაჩერო წარმოება, გავყიდო საწყობი და მეთიდონ დავიწყო ირანის არმატურის შემოტანა. გაცილებით უფრო მეტი მოგება მექნება დღეს, ვიდრე ესე იგი წარმოგიდგენთ, მე ჯარს ვაგროვებ, ელექტროდები შევისყიდე, 2000 კაცის მენეჯმენტი, უსაფრთხოების პირობები, შრომის უსაფრთხოება, ეს ყველაფერი, ავტომობილები, მთელი პარკი, ამხელა იმას ვაკეთებთ და უფრო ნაკლები მოგება გრჩება დღეს, ვიდრე შემოტანილი ირანული არმატურის, იმიტომ რომ კურსდაშორის სხვაობა არის ესეთი. თქვენ წარმოებაზე მინდა მაინც ვიკითხო, ერთ-ერთი იყო რკინიგზის კეთება შტუტგარტს, სადაც თქვენი მომარაგებით ხდება. ამაზე გითხარით მეტი, როდინდელი კონტრაქტია და რა კი ბატონო, ეს არის, ეხლა მიდის ეს კონტრაქტი. შტუტგარტის 21 რკინიგზის პროექტი არის ყველაზე დიდი რკინიგზის პროექტი მეორე მსოფლიო ომის მერე. ეს არის მასიური განახლება. შტუტგარტ 21. შეგიძლიათ Google-ში ნახოთ. ეს არის ყველაზე დიდი მასიური პროექტი, სადაც გამოიყენება ჩვენი უნაკერო მილები. ამის ფოტო მასალაც არსებობს და ეს არის ერთ-ერთი მტკიცებული, რამდენი კონკურენტუნ არიან საწარმოად ჩვენ დღეს. და ეს არ არის ჩვენ პოტენციალი გვაქვს ვიყოთ ექსპორტზე ერთ კომპანია ჩვენსას უფრო დიდი, ორჯერ უფრო დიდი, ვიდრე მთელი ღვინის ექსპორტი საქართველოსთან. და ამას ჩვენ გავაკეთებ დაახლოებით 3 წელიწადში. მაგრამ ამისთვის მარტო ამ პროექტით? ამისთვის გჭირდებათ ანტიდემპინგური კანონი თუ ირანული პროდუქტის აკრძალვა? ჩვენ გჭირდება ორივე, ირანული პროდუქტის აკრძალვა დღეს, იმიტომ რომ ეს არიან წესების დამღუები და გრძელვადიანში ანტიდემპინგური კანონი, იმისათვის რომ ჩვენ გავახორციელოთ ინვესტიციები. ძალიან მნიშვნელოვანი მაგალითი მინდა გითხრათ, ფაქტორი ჩვენთან დასაქმებულია 2000 ადამიანი. სამწუხაროდ ქვეყანა საქართველოს იმდენ სუსტი ეკონომიკა გვაქვს, რომ თუ რაღაც საწარმო გაიხსნება და 27 ადამიანი დასაქმდება, ისა რადიოში გამოცხადებადი ახალი ამბავი. ჩვენ გვყავს მილიონი ადამიანი, რომელიც დასაქმებულია ძალიან დაბალ პროდუქტიულ სექტორებში, რომელიც საჭიროა ეკონომიკის განვითარებისთვის, რომ ეს ამოვიყვანოთ უფრო მაღალ პროდუქტიულ სექტორში. მაგალითთვის გეტყვით, რას ნიშნავს 2000 ადამიანის დასაქმება. გერმანიის ფედერალური რესპუბლიკა, ხო? მათ მიუხედავად დეკლარირებული მიზნისა, რომ კონდეთ განახლებადი ენერგია, დღესაც მოიპოვებენ მურა ნახშირს. მურა ნახშირი არის ყველაზე ჭუჭყიანი საწვავი, რაც შეიძლება ადამიანს ქონია. რატომ მოიპოვებენ? იმიტომ იქ დასაქმებულია ათობით 1000 ადამიანი, დაახლოებით 20000 ადამიანზე მეტი. იმიტომ რომ იმათვის დასაქმება ძალიან მნიშვნელოვანია. არის ეს მურა ნახშირი არაკონკურენტუნარიანი და ყველაზე ჭუჭყიანი, მაგრამ იმიტომ რომ ქმნის დასაქმების პოტენციალს, მთავრობა მაინც დასაკვირველი არგუმენტი წონის მათ. პირველ გერმანია პირდაპირ ამბობს, ჯერ დასაქმება, მერე სუფთა გარემო. ჩვენ 2000 ადამიანი გვაქვს დასაქმებული ძალიან ჯანმრთელ კონკურენტუნარიან საწარმოში, არის წესის დამღუები და ეს წესის დამღუები უნდა დაისაჯოს. იმპორტერებს გულისხმობ. ამ კონკრეტულ ამ შემთხვევაში მე მაქვს მტკიცებულებაც, როდესაც ირანის არმატურა შემოდის, იგი ესენი საბაჟოზე დეკლარირებას აკეთებენ $1100 და სიამდვილეში ყიდიან $400. დღეს იხდიან $1100-ზე, იმიტომ რომ ამ დღეს მე ჩაითვლიან გაყიდვის დროს, ამიტომ თუ ერთი ჯიბიდან მეორეში გადაიტანენ და $400 ყიდიან, ჩვენი დისტრიბუტორები იღებენ, ადებენ თავით მარჟებს და ეს მარჟები უფრო მაღალია ვიდრე მთელი ჩვენი წარმოების მარჟა. ეს არის გამოვალი სიტუაცია. ჩვენ გვაქვს რამოდენიმე კვირა სანამ დავიწყებთ ჯერ ხალხის კუთვნილებაში იძულებით გაშვებას, მერე რა პერიოდია ეს ბატონო? თვე 2 დღეებს ვამბობ ჩვენ. გავიგე. იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ბანკის ცესხი გადასახდელი, ჩვენ გვექნება დენის ფული გადასახდელი, გაზის ფული გადასახდელი, წყლის ფული გადასახდელი და ეს თანხები უკვე აღარ არის. ამიტომ საჭიროა ძალიან ჩქარი მოქმედება მთავრობისგან. და გადაწყვეტილების მიღება. ნუგზარ კაჩუხაშვილი, მადლობა მას მობრძანებისთვის. იგი რუსთავის ფოლოდის გენერალური დირექტორია. სულ რამდენიმე წუთში მასთან საუბარს ნახავთ BMG-ს ვებგვერდზე, საკმაოდ საინტერესო თემებით და რუსთავარია საგანგაშო სიგნალებით რუსთავის მეტალურგიული ქარხნიდან. რეკლამაზე გავალთ, სულ რამდენიმე წუთში უკვე
ეფრემ ურუმაშვილი შემოგვიერთდა, მისი გაზაბაშიძის და ანა პეტრიაშვილის სტუმარი, ანდრო გიგაური იქნება. დაახლოებით 2 თვის წინ ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტში მაღალტექნოლოგიური ლაბორატორია გაიხსნა, რომელიც სტუდენტებს ბლოკჩეინ ტექნოლოგიებთან მუშაობაში დაეხმარება. ბევრი საინტერესო გეგმა მოვისმინეთ მაშინ ამ უნივერსიტეტის ხელმძღვანელობისგან, მათ შორის ცოდნის ეკონომიკის ხელშეწყობისთვის და განვითარებისთვის. დღევანდელ ეთერში კი დროა შედეგებზე ვისაუბროთ და ინფორმაცია გავაახლოთ. ამისთვის კი ანდრო რურუა BTU-ს რექტორი და ეფრემ ურუმაშვილი ფინანსისტი დაგვეხმარებიან, რომლებიც უკვე სტუდიაში არიან და მივესალმებით მათ კიდევ ერთხელ. თანაწამყვან სტუმართან ერთად. თუმცა დავიწყოთ ბიტფურის ლაბორატორიით. ამ 2 თვის შედეგი რა არის? რემი შენი გადმოსახედიდან მაინტერესებს რა იყო გეგმაში და მე დღეს რა შედეგები რა შეუკვეთეს და რა ჩამოვიეთ. შეუკვეთეთ საკმაოდ კარგი რამ და საბოლოოდ ჩამოვიდა იმაზე უკეთესი, ანუ ეს ჩინური ვარიანტი არ არის, რა შეუკვეთეს და რა შემოვიდა. ეს განსაკუთრებული შემთხვევა, იმიტომ რომ როგორც ბიტფური, ასევე ბიზნეს ტექნოლოგიური უნივერსიტეტი არიან ერთ-ერთი მაღალი კლასის მოთამაშეები ამ ბაზარზე, როგორც ხარისხით, ასევე ასე ვთქვათ, ინოვაციური კუთხით და არიან პიონერები ბევრი მიმართულებით, მათ შორის ბლოკჩეინ მიმართულებით. BTU-ის და ბიზნეს ტექნოლოგიური უნივერსიტეტის დამეგობრების იდეა მდგომარეობდა იმაში, რომ პირველი საქართველოსშივე გამოგვეყენებინა ის მოწინავე ტექნოლოგიები და ცოდნა, რაც ჰქონდა BTU-ის. მოგეხსენებათ, BTU არის ასე ვთქვათ, როგორც მაინერი, ასევე ბლოკჩეინ კომპანია, რომელიც ახორციელებს უამრავ მსხვილ ბლოკჩეინ პროექტებს და ამ კუთხით გამოირჩევა იგი უნიკალური ცოდნით, რაც მას გააჩნია. და იდეა მდგომარეობდა იმაში, რომ ეცოდა გაგვეზიარებინა, ასე ვთქვათ, ქართველი სტუდენტებისათვის და ქართული ბაზრისათვის, რომელიც პირდაპირ აისახებოდა იმ ახალგაზრდების განათლებაში, რომლებიც ეუფლებიან ამ მიმართულებას და ასე ვთქვათ, ყველაზე კარგი პარტნიორი ვინ შეიძლება რომ ჩვენ გვენახა რეგიონში და მათ შორის საქართველოში ეს იყო BTU. BTU-ს აქვს ის საშუალება და ის უნარები, რომ გადაამზადოს და ასე ვთქვათ, ერთი მიმართულებით და მეორე მიმართულებით ახალი სპეციალისტები მოამზადოს და იდეას მდგომარეობდა იმაში, რომ განხორციელებული იყო კონკრეტული, ასე ვთქვათ, ავტორის გახსნა, კონკრეტული საშუალებების მიცემა BTU-სათვის, რომ განეხორციელებინ ამ კუთხით, ასე ვთქვათ, ქმედებები. მგონია, რომ ჩვენი პროექტი არის საკმაოდ წარმატებული პროექტი, ეს არ არის, ასე ვთქვათ, ბოლო პროექტი და ეს არ არის, ასე ვთქვათ, ის რაც ჩვენ გავაკეთეთ, ჩვენ უფრო ამბიციური გეგმები გვაქვს და მირჩევნია უფრო ეხლა ანდრონი საუბრობს იმაზე. მინდა ვიკითხო, შენც ახსენე, რომ ბევრი ტექნოლოგიური სიახლე აქვს ზოგადად უნივერსიტეტში და მუდმივად განახლებადი. მაინც მაინტერესებს, როგორ მიიღეს ამ შემთხვევაში ეს ლაბორატორია სტუდენტებმა, მათთვის არ არის სიახლე ტექნოლოგიებთან ურთიერთობა, მაგრამ ამ 2 თვის გადმოსახედიდან რა არის მიღებული და უკვე ათვისებული და შესაბამისად სიახლეების მიმართ გეგმები როგორი არის? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მინდა ვთქვა, რომ ამ როგორც რემი აღნიშნა, ამ ლაბორატორიის გახსნა იყო მხოლოდ დაწყება ჩვენი ურთიერთობების და ჩვენ ამ ბოლო 2 თვის განმავლობაში კიდევ დავამატეთ აქტივობების. ეს იყო სტუდენტების გაგზავნა, გადამზადება კრიპტექსის კომპანიის მიერ, რომლებიც გადამზადებიან, ჩამოვლენ შემდეგ და დასაქმდებიან ამ კომპანიაში, ასე რომ ამ მიმართულებით იყო სტუდენტებისგან გამოხატული ძალიან დიდი ინტერესი, უზომოდ დიდი ინტერესი იყო გამოხატული. განვითარება მალევე მოყვა. განვითარება და სტარტი როგორი იყო ამ შემთხვევაში, ეს ლაბორატორიას რო შევეხოთ მაინც პრობლემატურად. სტუდენტები ხომ გასაგებია როგორი იქნებოდა, თუმცა მაინც თქვენი. ხო, ესე იგი თავად ამ ლაბორატორია რომ გაიხსნა, მაშინ ვიყავი მე თქვენთან სტუმრად და მაშინ დავაანონსეთ, რომ ეს ლაბორატორია უბრალოდ პირველი პრეცედენტია, რომ აი ცოდნის ეკონომიკა ვახსენეთ. ცოდნის ეკონომიკაში ჩვენ გულისხმობთ, რომ ჩვენ უნდა ნელა-ნელა შევაჩეროთ არა, მაგრამ უნდა გადავიდეთ ჩვენი საკუთარი ცოდნის შექმნაზე და ნაკლები აქცენტი გაკეთდეს უბრალოდ მომხმარებლობაზე. ამ მიმართულებით გეტყვით, ამ მიმართულებით რა გაკეთდა და მაშინაც
თქვა, რომ ლიმერიკის უნივერსიტეტთან პარტნიორობაზე იყო საუბარი. ლიმერიკის უნივერსიტეტმა ეხლა დაიწყო ახალი პროექტი, რაც გულისხმობს ბლოკჩეინ ტექნოლოგიების გამოყენებას და მის ზეგავლენას საერთოდ, იმიტომ რომ მე მუყურებ ხა საქართველოს ამ ხრივ შეიძლება უფრო წინაც არის, ვიდრე ვთქვათ, თუნდაც ირლანდია და თუნდაც ევროპული ქვეყნები. ბლოკჩეინ ტექნოლოგიების გამოყენებას გულისხმობ. ამიტომ მათ გაიაზრეს ის, რომ მიხვდნენ ის, რომ ეს ტექნოლოგიები და ზოგადად ეს მიდგომა ამან შეიძლება თავდაყირად დააყენოს არსებული ბიზნეს მოდელები და არსებული მიდგომები. და მათ დაიწყეს ესეთი პროექტი, რომელსაც ირლანდიის მთავრობა აფინანსებს და ლიმერიკის უნივერსიტეტი ახორციელებს, რომელიც გულისხმობს ამის კვლევას. როგორ მოახდენს რა ზეგავლენას, როგორ შეცვლის ეს მიდგომა. თქვენთან ურთიერთობაში როდისთვის შეიძლება რომ ეს ორი უნივერსიტეტი იყოს უკვე თანამშრომლობა? უკვე შეთანხმება მივახციეთ. და რა ფორმით იქნება ეს თანამშრომლობა? თანამშრომლობა იქნება ასეთი ფორმით, რომ ჩვენ ამოვხსენით, რომ ჩვენ ბიტფურის რესურსის გამოყენება შეგვიძლია, იმიტომ რომ თქვა ირლანდიაში არ არის ესეთი, როგორც ესეთი ბიტფურისნაირი კომპანია და პრაქტიკული მიმართულება. ეს ნაწილი თქვენი უპირატესობა გახდა. ეს ნაწილი ჩვენი უპირატესობა ქვეყანაში და ასევე მათი უპირატესობა ის არის, რომ მათი ეს კვლევის მეთოდები საკმაოდ დახვეწილი აქვს. ამიტომ ჩვენ გამოვიყენებთ იმ ნაწილს და ჩვენ გავაკეთებთ კვლევას იმაზე, როგორ იმოქმედებს, რა ზეგავლენას იქონიებს ზოგადად ბლოკჩეინ ტექნოლოგიები. არა მარტო საბანკო სექტორზე, იქ სხვადასხვა სექტორებზეა საუბარი. მაგალითად, დაზღვევის ბიზნესიც არის საუბარი. ანუ ეს ტექნოლოგიები ჩვენ მაინც შევეჩვით იმას, რომ საბანკო სფეროში გულისხმობს და ამაში აკეთებს რაღაც რევოლუციებს. სინამდვილეში ეს ტექნოლოგიები შეიძლება გამოყენებული იყოს ბევრი მიმართულებით და ეს არის თემატიკა მულტიპროფილური არის. ბიტიო არ ჩამოგჩევათ, მაგრამ თვითონ ბიტფურის ჯგუფმაც ბევრი მოასწრო ამ ორთვიანი პაუზას და იმ კვირების პაუზას, ვიდრე ჩვენ ეთერში ვისაუბრებთ. ეს იყო აქციების საჯარო განთავსება IPO-ზე გავიდა ბიტფური. სტარტი იყო არაჩვეულებრივი, ეს შევაჯამეთ კიდეც. რაღაც განსაკუთრებული სტარტი არ იყო, ეს იყო ჩვეულებრივი, ასე რომ ვთქვათ, სტარტი ბიტფურისთვის 80 მილიონი. რაც იყო სრულად გამართლებული. 80 მილიონ დოლარიანი, ასე რომ ვთქვათ, კერძო შეთავაზება გაკეთდა, რომელიც სრულად იქნა დაფინანსებული. ეს იყო, ასე რომ ვთქვათ, წინა IPO სტარტი, ბიტფური ახორციელებს უპრეცედენტო გაფართოების პროგრამა, ასე ვთქვათ, მიმართულებას როგორც მაინინგის, ასევე ბლოკჩეინ ტექნოლოგიების კუთხით და მიმართულებით მნიშვნელოვანია ისეთი ინვესტორები ყავდეს მოწვეული ბიტფურში, რომლებიც უშუალოდ არიან ჩართული ამ ბიზნესებში, მათ შორის ერთ-ერთი უმსხვილესი ინვესტორი მოწვეული იქნა, ეს არის კარლაილ კაპიტალი, რომელიც არის ევროპული კომპანია და რომლის უშუალო მიმართულებებით წარმოადგენს ბლოკჩეინ ტექნოლოგიების კვლევას, მათ შორის, ასე ვთქვათ, ჩვენ ერთ-ერთ კარგ მეგობარს და ინვესტორს წარმოადგენს გალაქსი კაპიტალი, რომლის დამფუძნებელი არის მაიკლ ნოუგრაცი, საკმაოდ ცნობილი ადამიანი, რომელმაც, ასე ვთქვათ, წელს ბიტკოინის უსწრაფმეტყველა $9,000-მდე გაზდა, ხოლო 2019 წლის ბოლოსაკენ იგივე ნიშნულზე დაბრუნება, რაც იყო ერთ წლის წინ, ანუ $20,000-ზე. ბიტფურის აქვს გადაწყვეტილი ამ კუთხით, ასე რომ ვთქვათ, საკმაოდ კარგი აქტივობები. ბიტფურის სამეთვალყო საბჭოს თავმჯდომარე ვალერი ვავილოვმა დაანონსა, რომ შემდეგ წელს ბიტფური აპირებს გააკეთოს სრულყოფილი IPO, რომელიც შეიძლება გაკეთდეს ამსტერდამში, ლონდონში ან ჰონკონგში. ეს გამომდინარე იქიდან, თუ სად უფრო მეტი სურვილი იქნება, ანუ ინვესტორების მხრიდან, ანუ რომელი ქვეყნის ინვესტორები იქნებიან უფრო აქტიურად ჩართული ამსტერდამი, როგორც მოგეხსენებათ, ამსტერდამის საფონდო ბირჟა, როგორც მოგეხსენებათ, არის ერთ-ერთი უმსხვილესი ევროპული საფონდო ბირჟა და რომელიც გამოირჩევა უფრო ტექნოლოგიური სპეციფიკით განსხვავებით ლონდონის საფონდო ბირჟისგან, რომელიც უფრო, ასე ვთქვათ, საფინანსო და სასაქონლო მიმართულებით არის განვითარებული, თუმცა ლონდონის საფონდო ბირჟისათვის საინტერესოა ისეთი კომპანიების ლისტინგი, როგორც ბიტფურია და ისინი საკმაოდ მონდომებული არიან, რომ ეს განხორციელდეს ლონდონში, ვინაიდან პირველი უმსხვილესი, ასე ვთქვათ, მაღალი ტექნოლოგიების
ბლოკჩეინ მიმართულების IPO განხორციელდება ლონდონში და ეს მათთვის იქნება ასე ვთქვათ ინოვაცია და ვთქვათ ახალი მიმართულება განსხვავებით იმისა, რაც თქვა დღეს უკვე არის ამერიკულ ბაზრებზე და აზიურ ბაზრებზე და აზიური ბაზრები არ მიხსენებია ასე ვთქვათ შემთხვევით ლონდონის და ამსტერდამის შემდეგ განიხილება ერთ-ერთ ბაზრად ჰონკონგი, ვინაიდან ყველაზე მზარდი მოთხოვნა IT ტექნოლოგიებზე და უშუალოდ მაინინგზე და ბლოკჩეინზე არის აზიაში და როგორც მოგეხსენებათ ჰონკონგის საფონდო ბირჟა არის ერთ-ერთი უმსხვილესი ბირჟა, რომელიც უშუალოდ დაკავებული ამ მიმართულებით მე ასე ვთქვათ ჯერა რომ ბითური ჯგუფი გააკეთებს ისეთ IPO-ს, რომელიც საკმაოდ ნიშანდობლივი იქნება როგორც რეგიონისთვის, ასევე მსოფლიო ეკონომიკის. თვალს აუცილებლად მივატანებ და აუცილებლად გვექნება შეცდომება, რომ IPO-ს ასე ვთქვათ მოცულობა მინდა აღვნიშნო შეფასებული ასე ვთქვათ, აი IPO-მდელი ასე ვთქვათ განთავსების ღირებულება 3 და 5 მილიარდ დოლარამდე უშუალოდ დამოკიდებულება იქნება იმაზე ინვესტორების პაკეტი როგორ შეიუსება კი. და ნახოთ როგორ დასრულდება ეს ერთგვარი კონკურენცია საფონდო ბირჟებისაგან. მადლობა რემის და მადლობა ანდროს სტუმრობისათვის. აუცილებლად ორივე მიმართულებით ჩვენი მაყურებელი იქნება საქმის კურსში ყველა სიახლის, თუმცა ვიდრე დაგემშვიდობებით და სხვა თემებზე გავაგრძელებთ საუბარს, თათია ჩაფიჩაძე უნდა შემოგვიერთდეს ამ წუთებში დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის ადმინისტრაციულ კორპუსში საქართველოს და გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტროების მხარდაჭერით გაეროს კონვენციის შესაბამის და გამჭვირვალობის კოლეგიალური საორჯიშო შეხვედრა მიმდინარეობს. 17 ქვეყნიდან 23 დელეგატი არის წარმოდგენილი. ახალი ინსტრუმენტი კი კოლეგიალური საორჯიშო ბიოლოგიური საქმიანობის გამჭვირვალობის უზრუნველყოფის მიზნით 2011 წელს შეიქმნა და კონვენციის მე-7 კონფერენციაზე შემუშავდა. რა თემატიკაზე მიმდინარეობს ეს შეხვედრა? ახლა სწორედ თათია შემოგვიერთება და ის გაგვაცნობს დეტალებს. თათია, დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის, ანა მივესალმები საქმიანი დილის მაყურებელს. დიახ, ჩვენ ამ წუთებში ვიმყოფებით დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნულ ცენტრში, სადაც ამ წუთებში მიმდინარეობს შეხვედრა, რომელსაც როგორც უკვე აღინიშნა 17 ქვეყნის 23 წარმომადგენელი ესწრება, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატებიდან, გაერთიანებული სამეფოდან, ავსტრიიდან, გერმანიიდან და იტალიიდან. შეხვედრის მთავარი თემა კი ეხება საქართველოში ბიოლოგიური მიმართულებით არსებულ მდგომარეობას. როგორც მოგეხსენებათ, ქვეყანა 1996 წლიდან არის ტოქსიკური იარაღის კონვენციის აკრძალვის წევრი და ის ანგარიშვალდებულია ყოველწლიურად ინფორმაცია მიაწოდოს გაეროს წევრ სახელმწიფოებს ქვეყანაში არსებულ მდგომარეობის შესახებ, თუმცა რაც შეეხება დღევანდელ შეხვედრას, ეს არის დამატებითი სამუშაო შეხვედრა, რომელიც ნებაყოფლობითია და საქართველოს 2018 წლის აგვისტოში დააფიქსირა მზაობა, რომ მზად არის გაეროს წევრ სახელმწიფოებს კიდევ ერთხელ უმასპინძლოს ლუგარის ცენტრში და ბიოლოგიური მიმართულებით არსებული მდგომარეობის შესახებ ზუსტი ინფორმაცია მიაწოდოს. აღნიშნული შეხვედრის მოტივი კი იყო ის განცხადებები, რაც ბოლო პერიოდის განმავლობაში ბოლო წლების განმავლობაში და მათ შორის ბოლო პერიოდის განმავლობაში არაერთხელ მოვისმინეთ რუსეთის მხრიდან იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოში მოქმედ ლუგარის ლაბორატორიაში მიმდინარეობს სხვადასხვა ექსპერიმენტები, მათ შორის იყო საუბარი ბიოლოგიური იარაღის შექმნაზე და მსგავსი ტიპის ფეიქ ნიუსები ვრცელდებოდა და სწორედ ამ ინფორმაციის უარყოფის მიზნით იმართება დღევანდელი შეხვედრაც. საქართველოს საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრში ლუგარის კვლევით ლაბორატორიაში ტარდება ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება, რომლის ამოცანა და მისია არის საქართველოს როგორც გაეროს კონვენციის წევრი ქვეყნის ბიოლოგიური იარაღის უსაფრთხოებასთან მიმართებაში ამ წესების დაცვის შეფასებითი მისია. ლუგარის ცენტრზე რამოდენიმეჯერ იყო საინფორმაციო, ასე ვთქვათ, შეტევა, რადგანაც ეს პოტენციალი ბევრ ჩვენ მეზობელს არ აძლევს მოსვენებას, თუმცა შედარებით ნეგატიური სიახლე იყო ლუგარის ცენტრთან დაკავშირება ჰეპატიტის, რომელიც უბრალოდ აბსურდული არის. BBC-ს ჟურნალისტური გამოძიებით მათ მიეცათ საშუალება, რომ თვითონ რესპონდენტებს გასაუბრებოდნენ. ამ ტიპის შეფასებითი მისია უკვე არის ჩატარებული საფრანგეთში, მაროკოში, გერმანიაში, ახლა საქართველოში ჩატარდა. ეს ტარდება როგორც წესი არის ნებაყოფლობითი და ქვეყნის ინიციატივით, რათა შეფასდეს იქ არსებული ბიოლოგიური ლაბორატორიები და იქ მიმდინარე პროცესები. რამდენად ეს პროცესები შესაბამისობაშია საერთაშორისო კონვენციებით და დადგენილ სტანდარტებთან.
შეხვედრის ფარგლებში მოწვეულ სტუმრებს საშუალება აქვთ გაეცნო ლუგარის ლაბორატორიაში მიმდინარე სამუშაოებს. ამ წუთებში სწორედ ისინი იმყოფებიან ლუგარის ცენტრში და არსებული დოკუმენტაციის და არსებული სამუშაოების შესახებ დაზუსტებულ ინფორმაციას იღებენ. შეხვედრა ორდღიანია და 2 დღის შემდგომ წევრი სახელმწიფოების მიერ მომზადდება დასკვნა, რომელიც ცნობილი ხვალ საღამოდან გახდება. ეს საქართველოს ოფიციალურად მოიწვია გაეროს ბიოლოგიური იარაღის კონვენციის ბიოლოგიური იარაღის აღზრდობის კონვენციის ფარგლებში საქართველოს დასვა ეს საკითხი ოფიციალურად ჩვენმა საგარეო საქმეთა სამინისტრომ, რომ ყველა სურველი ქვეყანა ჩამოსულიყო ამ კონვენციის ეგიდით და ენახათ თუ რა ხდება ჩვენს ლაბორატორიაში, ვიცავთ თუ არა ყველა იმ საერთაშორისო ნორმებს, წესებს, რაც არსებობს ამ სფეროში. დღევანდელ შეხვედრასთან დაკავშირებით მოწვევა მიღებული ჰქონდა რუსეთსაც, თუმცა რუსეთის წარმომადგენლები დღევანდელ შეხვედრაზე არ იმყოფებიან. შეხვედრა მედიისთვის დახურულია და როგორც უკვე გითხარით, ის ორდღიანია და ხვალ დასრულდება. მადლობა თათიას საინტერესო საუბრისათვის და ინფორმაციისათვის. ამით საქმიან დილას ვასრულებთ. წინ საინტერესო გამოშვებები გელოდებათ დღის ამბების, რა თქმა უნდა, ქალების ნარატივის და საქმის კურსის ეთერები. ბედნიერ დღეს გისურვებთ.